როგორც იცით, მოქალაქეთა ჩართულობის ახალი საკანონმდებლო გარანტიების მიუხედავად პრაქტიკამ აჩვენებს, რომ ისინი მუნიციპალიტეტებში არაერთგვაროვნად დაინერგა და ზუსტადაც რომ აი შესაძლო გადაჭრის მიზეზებზე, არსებულ გამოწვევებზე, როგორ ზუსტადაც დაინერგოს ეს პრაქტიკაში, ამაზე გვექნება დღეს საუბარი. პანელის მოდერატორი არის თინიკო ბოლქვაძე, საქართველოს ღია საზოგადოების ფონდის მონაწილეობითი დემოკრატიის პროგრამის მენეჯერი. ფონდი მრავალი წელია ეხმარება სამოქალაქო საზოგადოების ინიციატივებს და ბევრ დამსახურებასთან ერთად დიდი წვლილი მიუძღვის გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მოქალაქეთა მონაწილეობის ახალისებაში. გარდა ამისა, უშუალოდ დეცენტრალიზაციის პროცესში არის ძალიან აქტიურად ჩართული და ხარს უჭერს ამ პროცესს. არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი არის განხორციელებული. აქვე მიაღნიშნავ, რომ ფონდის დახმარებით IDFI-სა და ჩვენს პარტნიორებსაც არაერთი მნიშვნელოვანი პროექტი გვაქვს განხორციელებული, განსაკუთრებით ადგილობრივი თვითმმართველობის ინდექსი, რომელიც გამჭვირვალობასა და მოქალაქეთა მონაწილეობის, ზუსტადაც რომ შეფასებას ეხება და ზუსტადაც რომ თინიკო იყო ამის ინიციატორი, რომ აი ესეთი მნიშვნელოვანი პროექტი განხორციელებულიყო. თინიკო, მე ბევრს აღარ ვისაუბრებ, ისედაც საკმაოდ დროში გავსთით, მაგრამ თავისუფალი დრო გაქვთ, ნუ შეიზღუდავ თავს, იმიტომ რომ თემა მნიშვნელოვანი არის, ყოველთვის არ გვეძლება საშუალება, რომ ესეთი ბრწყინვალე მომხსენებლები და საზოგადოება შევკრიბოთ, ამიტომ თავისუფლად დრო გამოიყენეთ და წუთებს ნუ დავითვლით. მთავარი არის, რომ საინტერესოდ განვიხილოთ ეს ყველაფერი და დარწმუნებული ვარ, ამას თქვენ მოახერხებთ. ახლა სიტყვა თქვენია. დიდი მადლობა, გიორგი, პირველ რიგში ამ ღონისძიების ორგანიზებისთვის. მართლა ძალიან მნიშვნელოვანია და ეს თემა არის ჩემთვის ცოტა მტკივნეული, იმიტომ რომ წლებია თითქოს ბევრი რამე ვაკეთებ, მაგრამ პარტნიორებთან ერთად, რა თქმა უნდა, სხვა დონორებსაც აქვთ გაღებული წვლილი, ძალიან დიდი წვლილი შემიძლია ვთქვა, მაგრამ ის შედეგი, რა შედეგიც გვინდოდა დამდგარიყო, სამწუხაროდ ვერ დადგა. ნებისმიერ კვლევას რო გადავხედოთ, ჩართულობის ხარისხი არის ძალიან დაბალი და ვერც ერთი დონორი ახლა ალბათ ვერ დაიკვეხნის იმითი, რომ ამ თემაზე ბევრი იმუშავა და ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია. ეს ცოტა პესიმისტური განწყობა მაქვს, არ ვიცი. თუმცა არის რაღაცა კუნძულები გაჩენილი ჩემთვის იმედის მომცემი, ძალიან კარგი პრაქტიკის მაგალითები, რასაც ალბათ დღეს უნდა ვისაუბროთ და ჩვენი არაჩვეულებრივი მომხსენებლები, ჩემთვის დიდად პატივცემული ადამიანები გააკეთებენ 4-წუთიან მოხსენებას და შემდეგ უკვე ალბათ ძალიან ბევრი კითხვაც შემოვა, მეც მაგ კითხვები მათ შორის და მერე უკვე განსაზღვროთ, როგორ წავიყვანთ კითხვების და მიხედვით, როგორ წავიყვანთ უკვე ამ შეხვედრას. პირველი ალბათ სიტყვა უნდა გადავცე ირაკლი მელაშვილს, რომელიც არის თვითმართველობის ექსპერტი და წლებია ამ თემაზე მუშაობს და მასზე უკეთესად ეს თემა ბევრმა არ იცი საქართველოში. ირაკლი, გთხოვ. ხმარ ისმის. ამ შეხვედრის ორგანიზებისათვის მინდა დავიწყო იმით, რომ ისმის ხმა. კი. მინდა დავიწყო იმით, რომ ალბათ გასაანალიზებელი ვართ, რაში არის პრობლემა, იქიდან გამომდინარე, რომ საკმაოდ დიდი თანხები ხარჯება, საკმაოდ ბევრი პროექტი ხორციელდება მონაწილეობის გასაზრდელად და მაინდამაინც კაცი ყველაზე საუბარი. პირველ რიგში მინდა თქვა ის, რომ ჩემი აზრით მითი იმის თაობაზე, რომ მოსახლეობა ჩვენთან არ არის დაინტერესებული ჩართულობით, არის ძალიან გაზვიადებული და
principii ce mai gamostile bămas da, ce ni partneri bisas da, mai bune bisas, mai magaliat miciu na Israel, tu ki soratari da, gat muli proiecte da, procesi soratari da, gat muli mosachleba sa cumot, dactio bebs, dactio bazi chance, bralot soratul na chamu vocalibot ce mi azit mitgome bi, ce ni vitare ba zalean gansfaude ba da sauleti simzabul ca ne bis vitare bi dam. O calate de chartul obiscutit, ich sau pune mi sim da aici, poți proiecti, da, procesi. O calate de amuna cele obisnă da aici, po, sa-ți calate ma, adreul și o sau pune aici, o la da aici, pe strict martul obisnă, sa po, la trisi am o țară ce vor urma, cum da e două binat, ca la sa cade vida e două binat, dar merită o de marta, ca cu tare probleme. Sa cartologie, sunt gamustile bari. Sanțele, am bucle perioadă, spactiva, tara neri, gamustile bari. Poșe să mai să dăm țara gospa, amuțan are și sunt ce mocala că unde da vorți cu notro mis monatile oba să azri, iar da mis monatile obit gada aici de bai probleme bi rats mis cinașet gas. A mera să cucurem să cartoloși ertăti un tavre se problema are sore de Israel, ar să o zalia de din Mihilis de Mosafle obisa, felisuplebe bis mimart, adilubru felisuplebe i trebuie să traule felisupleba. Da, ადამიანებს ar gera troma, mati azri ikneba gatualis inebuli gadatskotulebis miqebis procesi. Amitom shedarebit magali zarmateba monatsileobis iset formebs, sadats mokhalake igebs sabolo gadatskotulebas, ro adamianebma itsian ro ratsats isini gadatskhreten, is asruldeba da khelisuplebas ar ikneba imisi upleba ro mokhalakeebis gadatskotis revizia moaktinos. Spatașorul კითხვებში și დასრული დასრულე რა აი რაღაცა ფორმები არ მუშაობს მოქალაქე და ჩართულობის რაც არის კანონმდებლობით დადგენილი და ეს ფორმები არ მუშაობს იმის გამო რომ ყველა ეს ფორმა არის საკონსულტაციო ფორმა. Anu, ადამიანებს ასე კითხები არის იგაკეთება გინდა მაგრამ საბოლოო გადაწყვეტილებას იღებს ან ადგილობრივი ან ცენტრალური ხელისუფლება შედეგად ეს იწვევს მოქალაქეთა ჩართულობის მოტივაციის დაცემას. Am kidat otrav numele pindena didi are nihilism mokalake chiro khelisupleba matas ar gaitsvalisineda es podis sabchota periodidanats arts imis shemdeg damoukdebeli sakartvelos istoriashe gamuketebria bevri imisats rom es shetruliqo shedegat ala vigebt ai am dgomareobas amdom tuki chven chartulobis gazdaze saubrot chven albat unda vimozraut imi martulebit ro satsqis etapze dzilitadi aktsenti gaketes im proektebze sadats mokalakeebis gadatsqvetileba ikneba საბოლოო და ხელისუფლებას არ ექნება საშუალება რევიზია მოახდინოს მოქალაქეების მიერ შერჩეული პროექტების ან რაღაცა სხვანა ბიჯების, რომლის გადადგმაც უნდა ადამიანებს. მეორე პრობლემა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, რაც იწვევს ნიჰილიზმს, არის ის თვითმართველობიდან მიმართულებაში, რომ მოქალაქეებმა ძალიან კარგად იციან, რომ თვითმართველობას ბევრი არაფერი არ შეუძლია. Anu, როდესაც ადამიანმა იცის, რომ აგერ შემსოფლში წყალი რო არის გასაკეთებელი ახლა და რაღაცის გაკეთება რო გვინდა ამისათვის ჩვენ ამას თვითმართველობა ვერ გადაგვიჭრის ამ პრობლემას და ცენტრალურმა ხელისუფლებამ უნდა ჩართო ამ საქმეში, ძალიან ხშირ შემთხვევაში ეს იწვევს ნიჰილიზმს, როდესაც თვითმართველობა ცდილობს რაღაცის გაკეთებას, ცდილობს ჩართულობის გადას, მაგრამ ადამიანებმა იციან, რომ მაინც ცენტრალურ დონეზე უნდა იქნეს გადაწყვეტილება მიღებული და იქ მას ხელი არ მიგუჩნდება. Ეს მნიშვნელოვნად აფერხებს ასე ვთქვა ჩართულობის პროცესს. Კიდევ ერთი დაკვირვება, რაც მე აი ვნახე ამ წლების განმავლობაში არის ის, რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ხორციელდება პროექტები. Რა ტერიტორიაზე და რამდენი ადამიანს მოიცავს ეს პროექტი. თუკი ჩვენ ვახორციელებთ პროექტს ერთ საშუალო ან მცირე ზომის სოფელში, სადაც რამდენიმე ათეული და რამდენიმე ათასეული ადამიანი ცხოვრობს, აქ მოქალაქე და ჯართულობა არის მაღალი და რატო? Თითოეული ადამიანი გრძნობს, რომ ის ხმას წონა და მისი ოჯახის ხმას წონა და ეს ერთი თემი, როგორც წესი, ახერხებს რაღაცა საერთო ინტერესების ჩამოყალიბებას და მართლა აქვს საერთო პრობლემა. Როდესაც ჩვენ გადავდივართ დიდ სივრცეებზე და რამდენიმე ათეულ ათას კაცში ხდება რაღაცა პროექტების განხორციელება და დაგეგმა, იქ ადამიანების ნიჰილიზმი არის ბევრად უფრო მეტი. Და რატო? Რამდენიმე ათეულ ათას კაცს უჭირს საერთო ინტერესის გამონახვა. Მექანიზმები არ
ari ძალიან სუსტი ამ კუთხით გარდა ამისა როგორც ეს ამ პროექტებისათვის ცირე თანხები არის გამოყოფილი ამიტომ შეუძლებელია რომ რაღაცა დიდი გლობალური პრობლემები გადაჭრას ამიტომ პროექტები რომლებიც შემოდის ცირე ჯგუფებზე არის ის მორგებული და ბუნებრივია დიდი ნაწილი ამ პროექტებიდან ნაწილი ამ პროექტებს საკუთარ თავს ვერ ხედავს და ასეთ ვითარებაში ეს კიდევ ზრდის მიხილს და ამცირებს ჩართულობას ამიტომ დაგეგმვის პროცესში ძალიან მნიშვნელოვანია რომ ისეთ ტერიტორიებზე და ისეთ რაოდენობაში და იგეგმოს ამ პროექტების განხორციელება რომ თითოეულმა ადამიანმა იგრძნოს საკუთარი თავის აუცილებლობა იგრძნოს რომ ის მას გადამწყვეტი მნიშვნელობა აქვს წინააღმდეგ შემთხვევაში ჩვენ ვერანდროს ვერ ავამაღლებთ მოქალაქეთა ჩართულობას და კიდევ ერთი რაღაც გამოცდილებამაც მნიშვნელობა ამაზე თქვენი აზრით ძალიან მაინტერესებს როგორ წესი ყველაზე წარმატებული არის ის პროექტები ის პროგრამები როდესაც აქტიურად მოსახლეობასთან კომუნიკაციაში არიან სხვადასხვა პროექტების საინიციატივო ჯგუფების წარმომადგენლები ან ისინი მიდიან მოსახლეობასთან ისინი ესაუბრებიან საკუთარ პროექტებზე და ეს ბევრად უფრო მეტნდობას იწვევს ვიდრე ის რომ ესაც მოხელე მიდის და მოხელე ესაუბრება მოქალაქეს ამა თუ იმ პროექტის თაობაზე შემოსული პროექტების თაობაზე და რატომ ამ შემთხვევაში მოქალაქეს უჩნდება დაჭრა რომ ხელისუფლება მაინც გააკეთებს იმას რაც მას უნდა და როდესაც მისი თანასოფლელი მისი თანაკალათელი მასავით უბრალო მოქალაქე საინიციატივო ჯგუფის წარმომადგენელი შედის მასთან კომუნიკაციაში აქ მისდამი პროცესის ნდობა იზრდება საბოლოო ჯამში ეს არის აი ცირე ესეთ ზოგადი შენიშვნები ერთი მომენტი არის ყველგან სადაც შევდივართ ხდებით ერთახოს თუ კი ადგილობრივ ხელისუფლება არ არის დაინტერესებული და ადგილობრივ ხელისუფლებას არ ესმის რას ნიშნავს მოქალაქეთა ჩართულობა და რა მნიშვნელობა აქვს ამას სხვადასხვა მისთვის თავად იმიტომ რომ სადაც მაღალი არის ჩართულობა იქ მაღალი არის მოქალაქეთა კმაყოფილების ხარისხი ადგილობრივი ხელისუფლების მიმართ აი თუ კი ეს პროცესი ხელისუფლებას არ ესმის როგორ წესი მოქალაქეთა ჩართულობის პროექტები ვარდება და ვერ ხორციელდება ხარისხიანად და ადგილობრივი ხელისუფლების როლი არის ძალიან დიდი ამაში და სამწუხაროდ უნდა ითქვას რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში ჩვენს აი შემდგომ კუნძულები ახსენე ეს კუნძულები ჯერ კიდე ძალიან ცოტა არის იმიტომ რომ ძალიან ცოტაა ის ადგილობრივი ხელისუფლებები რომელსაც კარგად ესმის რა მნიშვნელობა აქვს მოქალაქეთა ჩართულობას აი ამ პრობლემატიკის გარშემო მე ყოველ შემთხვევაში ვაპირებ საუბარს რაც რო ჩავერთვები რამდენიმე კონკრეტული მაგალითი მექნება ახლა კი სიტყვას გადავდებ რომ დროს არ გადავაჭარბო ძალიან მაინც გადავაჭარბეთ სიტყვას შემდეგს გადავცემ ვი აღარ არის თინა შენი ხმა არ ისმის უკაცრავად. ეხლა სიტყვა უნდა გადავცეთ ბატონ ზვიად ქორიძეს, რომელიც წარმოადგენს საერთაშორისო გამჭვირვალობას საქართველოს და ის ხელმძღვანელობს რეგიონულ ოფისებს და დღეს გვესაუბრება აჭარაზე და ქვემო ქართლში მის გამოცდილებაზე. დიდი მადლობა. მადლობა ორგანიზატორებს ყველას, ვინც ახლა ამ პანელზე მონაწილეობთ და ყველა ადამიანს, რომელმაც გამოთქვა სურვილი, რომ ამ კონფერენციაში იყოს ჩართული და ერთმანეთს გაუზიაროთ სწორედ აი ის პრობლემები და ჩვენი ხედვები, რა ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ მოქალაქეთა ჩართულობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ თუ მოქალაქე არ იქნა აქტიური და მან არ შეძლო თავისი სათქმელი სწორად მიიტანა თვითმმართველობაში და მას სწორად მოახდინა ადგილობრივი თვითმმართველობის არქიტექტურაში არ იყოს ჩართული სიზღორცეულად ჩვენ რეალურად ხელისუფლების აი ეს მნიშვნელოვანი რგოლი არ გვექნება ძლიერი. შეიძლება ასე აქტიური არ იყოს ჩართული მოქალაქე ცენტრალური ხელისუფლების რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილების პროცესში, მაგრამ აი ადგილობრივ თვითმმართველობაში ეს სიცხორცეულად მნიშვნელოვანია და ამიტომ მე მემაჩნია, რომ ყველაზე მთავარი არის, რომ ყველა ტიპის ინიციატივა, რომელიც კი მოდის მოქალაქეებიდან ადგილებზე იყოს დახალისებული. რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია რომ ეს დახალისოს თავად
ადგილობრივ ხელისუფლებამ, იმიტომ რომ ეს მას სჭირდება და უნდა გაიაზროს, რომ ამის გარეშე მისი ფუნქცია, მისი ფუნქციური არსებობა უბრალოდ ნომინალური ხდება და რაღაც ისეთი ხმობის პროცესს დაიწყებს და ყველა სხვა აქტორმა, რომელიც კი არსებობს ჩვენ საზოგადოებრივ სივრცეში, უნდა წაახალისოს სწორედაც მოქალაქეების ეს აქტიურობა. ადრე მთელი 20 წლის მანძილზე, რაც საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს არსებობს, ძალიან ბევრი კვლევა, ძალიან ბევრი სტატია, ძალიან ბევრი დაკვირვება ამ ორგანიზაციისა თქვენთვის, თითოეული თქვენგანისთვის, სხვადასხვა ფორმით ალბათ ნაცნობი ყოფილა, ბევრს გამოგიყენებიათ კიდევაც ეს მიგნებები, რომელიც ჰქონია საერთაშორისო გამჭვირვალობას, მაგრამ აი ბოლო ორი წელია, უკვე მესამე წელი დაიწყება, რაც ახალი ინიციატივა ქონდა, იმიტომ რომ ის კი არა რომ ჩვენ ორგანიზაცია ვიყოთ მხოლოდ ადვოკატირებაში ჩართული, მხოლოდ ჩვენ მოვახდინოთ ფოკუსირება რაღაც თემაზე და მე ამ თემის აქტუალიზება შევძლოთ საზოგადოებაში, არამედ დავინახოთ ის ადამიანები, რომლებიც აქტიურები არიან, რომლებიც ეძებენ ამ პრობლემებს ადგილებზე და მაქსიმუმი რაც ჩვენი მხრივ იქნება კარგი, იქნება ის რომ დავეხმაროთ აი ამ პრობლემის სწორად ჩამოყალიბებაში და დავეხმაროთ იმაში თავად როგორ აწარმოონ ადვოკატირების პროცესი და ამიტომ შეიქმნა სამოქალაქო საბჭოები თითქმის ყველა რეგიონში, ჩვენ ხუთ რეგიონში გვაქვს წარმომადგენლობა, ფოთში, უკაცრავად ზუგდიდში, ბათუმში, ქუთაისში, ახალციხეში და თელავში და გარდა ამისა ყავს ეს აქ ბიუროებია სრულფასოვნად წარმოდგენილი და გარდა ამისა ყავს წარმომადგენლები გორში, ოზურგეთსა და გარდაბანში. ხა ქვემო ქართლი ახსენათ, ნიკომ ქვემო ქართლში ჯერ ასე აქტიურად არა ვარ ჩართული, თუმცა გარდაბანში იწყება უკვე სამოქალაქო საბჭოებში ახალი ადამიანების იმ აქტიური მოქალაქეების წახალისება, რომლებიც არიან გარდაბნის და მარნეულის მუნიციპალიტეტებში. დღეს ის კონკრეტული მაგალითები, რაც მე მოვიშველიე და მითხრა ახლა თქვენს გაგაცნოთ, არის სამეგრელოსა და აჭარის მაგალითები და საგანგებოდ შევარჩია არა ის წარმატებული პროექტები, როდესაც კონკრეტული ადამიანები აკეთებენ რაიმე ინიციატივას, გამოდიან რაიმე ინიციატივით, ჩადიან იმ სოფელში, სადაც თვითონ ცხოვრობენ, აგროვებენ აქტიურ ადამიანებს, ხელმოწერებს და მერე მოდიან მუნიციპალიტეტის საკრებულოში, მერიაში და იწყებენ ამ პროცესის ადვოკატირებას და წარმატებით გამოსდით. არამედ ის თემები შევარჩიეს, სადაც პრობლემებს წავაწყდით და მინდა ამ პრობლემებზე გავაკეთოს ზუსტადაც ფოკუსირება. ირაკლის დავეთანხმები, რომ მოქალაქეები დღეს საკმაოდ აქტიურები არიან. რა თქმა უნდა, ახლა ყველა ვერ იქნება აქტივისტი, ეს არც უნდა მოვითხოვოთ, მაგრამ როდესაც სწორედ ეს სამოქალაქო აქტივისტი სოფელში კონკრეტულად რომელიმე დასახლებაში ამ თავის აქტივობას დაანახებს, ბევრი მოქალაქე მის გვერდით დგება და საკმაოდ ენერგიულად იცავენ საკუთარ ინტერესებს და უფლებებს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ის, რომ საკმაოდ ნიველირებული ადგილობრივი თვითმმართველობაში პეტიციის გაგება და დიდად არც არის წახალისებული ეს პეტიციები. ჩვენ 6 საკრებულოს ანგარიში ვქონდა 2019 წლის ჩათვლით გაკეთებული და ბათუმში შედარებით მეტი რაოდენობა, მართალია კი რაოდენობა ბევრია პეტიციების, მაგრამ там მიღება აი ამ პეტიციის წარმოდგენილი საკითხებისა არ არის ასეთივე მაღალი. ზუგდიდშიც, ну თელავში პრაქტიკულად პეტიცია არ გაკეთებულა, ახალციხეში პეტიცია არ გაკეთებულა. ეს არის იმის მაჩვენებელი, რომ ერთი მხრივ აი ეს ბარიერი ბოლომდე ვერ გადალახა მოქალაქემ, რომ დაწეროს პეტიციაზე, მოაწეროს პეტიციას ხელი, იმიტომ რომ
შეიძლება ჯერ კიდევ არ არის დარწმუნებული, რომ ეს სკავა ადგილობრივ საკრებულოში და თუ ერთ პატარა პრეცედენტს მაინც ის დაინახავს, დარწმუნებული ვარ, მე თვითონაც და სხვა მოქალაქეებიც უფრო აქტიურად იქნებიან ჩართული. აი დღეს მაგალითად ძალიან სერიოზული დისკუსია მიდის და პრაქტიკულად ზუგდიდის საკრებულოსგან არის ძალიან ისეთი ხრუკედელი, 260 ადამიანმა ერთ სოფელში, ეს არის პრაქტიკულად ნახევარზე მეტი აი ამ სოფლის მცხოვრები, მოაწერა ხელი, რომ უნდა ბიბლიოთეკა. Da, მარტივი პასუხი აქვთ, რომ ეუბნებიან, რომ ეს არ გაკეთდება. Რატომ არ გაკეთდება, რატომ არ შეიძლება იყოს ეს სურვილი ადამიანების დაკმაყოფილებული, ჩვენ ამას ვერ ვიგებთ. Თუმცა არის ზუგდიდში ბევრი წარმატებული მაგალითი არის პეტიციების, აი ფოთი რომ ავიღოთ, მაგალითად ფოთში ინიციატივითაც კი გამოვიდნენ მოქალაქეები, რომ მოდი იქნებ დავწიოთ პეტიციის რაოდენობა 1%-დან, ხელმომწერთა რაოდენობა 1%-დან 9%-ამდე. Და მე ვიღეთ საინტერესო მომენტი, საკრებულომ განიხილა ეს საკითხი და თქვა, რომ არ არის საჭირო იყოს 1%. Არადა თვითონ მოქალაქეებს, რომლებიც არიან აქტიურები და ძალიან ბევრ პრობლემას ხედავენ ისინი ქალაქში და უნდათ რომ მიაღწიონ სწორედაც ასეთი სამოქალაქო ჩართულობით ამ პრობლემების მოგვარებას, ნუ შეიძლება 470-480-500 ადამიანის ხელმოწერის მოგროვება მათ გაუჭირდეთ, იმიტომ რომ არ არის ეს ასე ადვილი ჩვენი არსებული პრაქტიკის პირობებში. Და ამიტომაც ითხოვდნენ, რომ 90%-ამდე შემცირებული იყო საკრებულო, არ უთხრა. Და ახლა ძალიან საინტერესო ინიციატივით გამოვიდა ერთი სამოქალაქო საბჭოს წევრი ჩვენი, რომ შედის საკრებულოში პეტიციით, რომ პეტიციის ბარიერზე უარი რომ იყო, ის დაძლიო. Ანუ მაინც არ ეშვება ადამიანი, მაინც იბრძვის იმისთვის, რომ მიაღწიოს თავის საწადელს. მისი საწადელი არის, რომ ამბავი, რომელიც მან დაინახა, პრობლემა, რომელიც მან ჩამოაყალიბა და დაიაზრა, რომ ეს პრობლემა არის მისი არსებობისთვის, მიეტანა კონკრეტულ საკრებულოში და იქ ემსჯელათ ამის თაობაზე და მიიღოთ გადაწყვეტილება. Არის ერთი ძალიან ორ პრობლემას კიდე მინდა შევიყო, იმიტომ რომ სხვა გამოსვლებსაც თუ არ წავართვა. Არის პრობლემა, როდესაც მაგალითად ასეთივე ინიციატივით გამოვიდნენ ახალგაზრდები ზუგდიდის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში, ეს არის სოფელი კორცხელი, სადაც სურვილი ჰქონდათ, რომ იქ დგას საკმაოდ ძველი ამორტიზებული, უფრო სხვა ეპითეტებს არ გამოვიყენებ იმ შენობის მიმართ, აი ძალიან ძიმე მდგომარეობაში ყოფილი კულტურის სახლი, და ითხოვდნენ, რომ აი ეს სივრცე, აი აქ რაღაც კონკრეტული რაღაც საჯარო სივრცის მოწყობა უნდოდათ ადამიანებს და აი ამ ინიციატივით გამოვიდნენ. Და ძალიან უცნაურ პასუხს წააწყდნენ აქაც, და ეს არის ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც უკავშირდება თვითმმართველობის ზოგად ასპექტებსაც. პირდაპირ უთხრეს მოქალაქეებს, რომ იცით რა, ეს შენობა არის კულტურის სამინისტროსი და ჩვენ ამის დემონტაჟს ვერ გავაკეთებთ და ახლა იმის თავიც არა გვაქვს, რომ კულტურის სამინისტროსთან დავიწყოთ ამაზე საუბარი და ამისი არც გამოცდილება გვაქვს, საკმაოდ ღიად უთხრეს და შედეგად მივიღეთ რა, უკვე წელიწად ნახევარია ლამის გასული, წელიწად და 4 თვე, აი ამ პირველი კომუნიკაციიდან ამ პროექტის განხორციელებისა, და არაფერი არ დაძლო, ეს შენობა ისევ ისე დგას, კიდევ უფრო იზრდება მისი ამორტიზაციის ხარისხი, აქ მოქალაქეები არიან, რომელსაც უნდათ რაღაცის გაკეთება, მაგრამ ისინი ამას ვერ აღწევენ. Და ეს ქონება აქვს კულტურის სამინისტროს ბალანსზე და რა გუნდა, მე არა ვარ დარწმუნებული, რომ ეს ქონდეს მას გააზრება. Da, შედეგად
Albat, ეს პრობლემა გაცილებით უფრო მარტივად და ეფექტურად გადაწყდება, თუ მართლა დეცენტრალიზაციის პროცესში ჩვენ მივახცევთ იმას, რომ რეალური გამკარგველი ქონების ადგილებზე იყვნენ მუნიციპალიტეტები. Თუ ეს მოხერხდა, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რა, მაგრამ ამას უნდა მიღწევა, რა თქმა უნდა, ასეთი კონკრეტული ისტორიები ძალიან ბევრია და თუ ამ ისტორიებს ერთად შევაგროვებთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ეს წაადგება ყველა იმ ადამიანს, რომლებიც ჩართულნი არიან სწორედ ადვოკატირების პროცესში დეცენტრალიზაციისა. ბატონოსია, ძალიან გადავაცილეთ. გადავაცილეთ. კარგით, მაშინ დანარჩენ შეიძლება დისკუსიის დროს სხვა მაგალითებიც მოვიშველიო. უკაცრავად დიდი მადლობა. ძალიან საინტერესო იყო და ესეთი მაგალითები ნამდვილად ძალიან ბევრია. ჩემთან მოსულა უამრავი ადამიანი იგივე პრობლემით, რომ აი არის შენობა, რომელიც არის ან კულტურის სამინისტროს, ან ეკონომიკის სამინისტროს, უნდათ იქ რაღაცის გააკეთება ახალგაზრდებს და ვერაფერს ვერ აკეთებენ. ამაზე მე კიდე გადავიდეთ ამ თემაზე მოგვიანებით, კარგით. ეხლა ქალბატონ მარიკა გორგაძეს ვთხოვ. მასაც ძალიან საინტერესო მოხსენება უნდა ქონდეს. ის არის USIGGI-ის წარმომადგენელი, დირექტორის მოადგილე უფრო სწორად. კარგი მართველობის ინიციატივა. გისმენთ, მარიკა. მოგესალმებით, მივესალმები ორგანიზატორებს, ჩვენი პანელის წევრებს და მაყურებლებს. დიდ მადლობას მოგახსენებთ პანელის ორგანიზებისათვის და ზოგადად ამ კონფერენციის და დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი სიახლე გაიგო ჩვენმა მაყურებელმა დღევანდელ დღეს. შევეცდები, რომ დავიცვა რეგლამენტით განკუთვნილი თანხა, განკუთვნილი დრო. Და მოგახსენებთ ჩვენი პროგრამის შესახებ ძალიან მოკლედ, რომ დემოკრატიული მართლობის ინიციატივა, ეგრეთ წოდებული GGI, საქართველოში 2015 წლიდან ხორციელდება ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების სააგენტოს უშუალო მხარდაჭერითა და დახმარებით და მის მთავარ მიზანს, ერთ-ერთ მთავარ მიზანს წარმოადგენს დაეხმაროს საქართველოს მთავრობას კარგი მართლობის პრინციპების დანერგვასა და გაძლიერებაში. Სწორედ იმაში რასაც დღეს ვსაუბრობთ მთელი ამ კონფერენციის განმავლობაში. GGI-ის პროექტი მუშაობს ხელისუფლების საკანონმდებლო და აღმასრულებელ შტოებთან ცენტრალურ და ადგილობრივ დონეებზე და ასევე სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებთან და ხელს უწყობს საზოგადოების მონაწილეობის გაზრდას ზოგადად და მათი ხელმისაწვდომების უზრუნველყოფას სანდო და მიუკერძოებელ ინფორმაციაზე. GGI არსებობის პირველი დღიდან მუშაობს საზოგადოების ჩართულობის გაზრდის მიმართულებით და ცდილობს არა მხოლოდ პროცესის დახვეწას, არამედ კონკრეტული მექანიზმების, ინსტრუმენტების შექმნას, რაც გააძლიერებს პროცესის დანერგვას და შემდეგ ინსტიტუციონალიზაციას. მსგავსი ინსტრუმენტები, რომელიც მოქალაქეებს ხელისუფლებასთან კომუნიკაციას გაუმარტივებს და მათ ჩართულობას გაზრდის, ჩვენი უკაცრავად პროექტის დახმარებით შეიქმნა ცენტრალურ დონეზე. მაგალითად, საჯარო კონსულტაციების ინსტრუქცია, რომელიც მთავრობის ახალდადგენილებას პოლიტიკის დოკუმენტის მომზადების შესახებ თან დაერთვება უახლოეს მომავალში, ასევე ვიტყოდი iChange პეტიციების პორტალს, რომელიც ასევე ჩვენი დახმარებით შეიქმნა პეტიციების შესახებ. ეს უკვე იყო საუბარი და ალბათ მოგვიანებითაც იქნება, თუმცა დღევანდელი თემის შესაბამისად ვისაუბრებ მხოლოდ ადგილობრივ მართლობასთან მიმართებაში. საჯარო მართლობის სისტემის ბოლო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა ალბათ აუცილებლად უნდა აღინიშნოს ახალი ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსიდან, კიდე უფრო მნიშვნელოვანი ჩვენთვის 2015 წლის ივლისში შესული ცვლილებები, რომელმაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესა ადგილობრივ დონეზე საზოგადოებრივი ჩართულობის მარეგულირებელი საკანონმდებლო ჩარჩო. და აქ დღეს იყო საუბარი დასახლებების საერთო კრებაზე, პეტიციაზე, სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოს, რომელსაც USAID აქტიურად უწევდა დახმარებას და ჩვენ ჩართულები ვიყავით წინა პროგრამით. თუმცა მიმდინარე პროექტის ფარგლებში ალბათ მნიშვნელოვანი იქნება ვისაუბრო მუნიციპალიტეტის საბიუჯეტო პროცესის სამოქალაქო ჩართულობის შესახებ, რაც ასევე რეგულირდება საბიუჯეტო კოდექსით და ადგილობრივი თვითმართველობის კოდექსით.
Da, მოგეხსენებათ მონაწილეობითი ბიუჯეტი პირდაპირ დემოკრატიის ერთ-ერთი ინსტრუმენტია, რომელიც მოქალაქეებს, მოქალაქეთა მონაწილეობის ერთ-ერთ მაღალ საფეხურს წარმოადგენს და ეს არის მოსახლეობის ჩართვა ადგილობრივი პრობლემების მოგვარებაში, ადგილობრივი ბიუჯეტის ფორმირების პროცესში მათი აქტიური მონაწილეობის მეშვეობით. Ფაქტურად ეს ინსტრუმენტი საშუალებას აძლევს მოქალაქეებს თავად გადაწყვიტონ ადგილობრივი პრობლემები და ამისათვის გაანაწილონ მუნიციპალიტეტის ბიუჯეტში გამოყოფილი თანხა. 2015 წელს შევიდა ცვლილებები, როგორც ვახსენე, სწორედ თვითმმართველობის კოდექსში და 2016 წლიდან ჩვენი პროექტის დახმარებით და ესტონეთის საგარეო საქმეთა სამინისტროს თანადაფინანსებით ჩვენი პროექტი ესტონეთის ელექტრონული მართვის აკადემიასთან ერთად საერთო პროექტის განხორციელებაში სახელწოდებით როგორ მუშაობს კარგი მართველობა პრაქტიკაში ელექტრონული მართველობის ახალი ინიციატივების საქართველოში ღია მართველობის პარტნიორობის ვალდებულებების შესასრულებლად. ასევე ადგილობრივი პარტნიორის სტატუსით პროექტში ჩართული იყო ინფორმაციის თავისუფლების განვითარების ინსტიტუტი და პროექტის ერთ-ერთ მთავარ მიზანს სწორედ წარმოადგენდა მონაწილეობითი ბიუჯეტირების ესტონური მოდელის გაცნობა GGO-ის პარტნიორ მუნიციპალიტეტებს, შესანიშნავი მაშინ ახალციხე, ქუთაისი და ბათუმი. ასევე პროექტში იგულისხმებოდა ფინანსთა სამინისტროს დახმარებაც იმისათვის, რომ უკეთესი კომუნიკაცია შემდგარიყო მოქალაქეებსა და სამინისტროს შორის და უკეთესად ჩართულიყო, ასე ვთქვათ, ჩართულობის დონე გაზრდილიყო საქართველოს მოსახლეობის ბიუჯეტის ფორმირების პროცესში, თუმცა ამაზე ალბათ სხვა დროს ვისაუბრებ და გაცილებით რთულია სახელმწიფო დონეზე ამგვარი ინსტრუმენტის უზრუნველყოფა, ვიდრე თვითმმართველობებში, ესეც უნდა ითქვას, და ასევე იყო მუნიციპალიტეტების საწვის ვებგვერდების მომზადება. ვინაიდან ჩავთვალეთ, რომ ვებგვერდიც იყო ერთ-ერთი საშუალება და ინსტრუმენტი, რომ მოქალაქეებთან თვითმმართველობებს ქონოდა უფრო ახლო ურთიერთობა, ვინაიდან ვებგვერდები ითვალისწინებდა ყველა იმ რეგულაციას, რასაც, ანუ ყველა იმ საკითხს არეგულირებდა და ცდილობდა ყველა ის ინსტრუმენტი ქონოდა, რომელიც კანონმდებლობით არის, საქართველოს კანონმდებლობით არის გათვალისწინებული, იქნებოდა ეს, ასე ვთქვათ, ვებგვერდის დახმარებით პეტიციის წარდგენა, თუ მიღება პროაქტიულად გამოქვეყნებული ინფორმაციის და ასევე, რა თქმა უნდა, ბიუჯეტირების პროცესში ჩართვა. საგულისხმოა ისიც, რომ როდესაც ეს პროექტის განხორციელება დაიწყეთ, მაშინ სულ რამოდენიმე 1-2 მუნიციპალიტეტი შეინიშნებოდა, შეიძლება ასეც ითქვას, რომელიც გავსი მიმართულებით მუშაობდა და ძირითადად მონაწილეობითი ბიუჯეტის პოლონურ მეთოდს, ასე ვთქვათ, ავრცელებდა. ჩვენი დახმარება დღევანდელი მდგომარეობით, დღესაც საქართველოში 12 მუნიციპალიტეტია, სადაც უკვე დანერგილია მონაწილეობითი ბიუჯეტი, თუმცა უნდა ითქვას, რომ საკმაოდ რთული იყო ამ სისწავლა. აქვე აღნიშნავ ორი სიტყვით, რომ პროექტის დასაწყისში ჩვენ ჩავატარეთ კვლევა იმის გასაგებად, თუ რა მდგომარეობა იყო ჩვენს პარტნიორ მუნიციპალიტეტში ამ კუთხით, რამდენად იყო მზაობა, რა იყო ის პრობლემები, რომ წინასწარ მომზადებულები ყოფილიყავით და, ასე ვთქვათ, კარგად მოგვერგო ჩვენი პროექტი არსებული გამოწვევებისათვის. დასახელებულ პრობლემებს შორის თავარსაკითხად მაშინ გამოიკვეთა საჯარო მოხელეთა შესაძლებლობების არც თუ ისე მაღალი შესაძლებლობები, ადამიანური რესურსების და თანამედროვე ინფრასტრუქტურის არარსებობა. ასევე შეფასების შედეგების მიხედვით საჭირო გამოითქვა მუნიციპალიტეტის მოსახლეობის მხრიდან დიდი სურვილი და მოტივაცია, რომ გაუმჯობესებულიყო სამოქალაქო ჩართულობის პრაქტიკა და ვფიქრობ, რომ კიდევ ერთხელ, ასე ვთქვათ, ვხვდები, რომ ეს ნამდვილად სწორი მიგნება იყო, ვინაიდან თუ დღევანდელი გადმოსახედიდან გადმოხედავ და ბატონმა ირაკლი მათ ახსენა თავისი მოხსენების დასაწყისში, გაცილებით უკეთესი მდგომარეობა ამ მიმართულებით, ანუ მოქალაქეები ცდილობენ, რომ უფრო აქტიურად იყვნენ ჩართული თვითმმართველობის საქმიანობაში. შესაბამისად, ნახე, გავეცანით ამ ძირითად პრობლემებს. ჩვენი პროექტის ძირითად მიზანს სწორედ წარმოადგენდა მუნიციპალიტეტებში მონაწილეობით ბიუჯეტის დანერგვა, ანუ ერთის მხრივ თვითონ პროცესის უზრუნველყოფა და მეორე მხრივ სწორედ აი ინოვაციური ინფრასტრუქტურის დანერგვა, რაც არცერთ მუნიციპალიტეტში იმ დროისთვის არ არსებობდა. მათ შორის არც იმ პილოტ მუნიციპალიტეტებში, სადაც პირველი მცდელობები განხორციელდა მონაწილეობითი ბიუჯეტის დანერგვის. შესაბამისად, ჩვენი ესტონელი კოლეგების და IDFI-ის დახმარებით ჩვენ შევეცადეთ, ასე ვთქვათ, გავაცანით სრულად მუნიციპალიტეტებს, რას გულისხმობდა
procesis donezze, ra iqo metodologia, vin unda qopilidgen chartuli mkhareebi, rogor unda gankhortsielebuli iqo tveli es protsesi, datqebuli tankhis gamoqopidan ideebis tsardgenemde ganxiluamde da proyektis gamarjvebamde, shemdeg monitoringamde, rats autsilebelia. Samokhalako byudzhetirebis protsesi, monatsileobiti byudzhetis protsesi. Da, დავიწყეთ ამ მიმართულებით მუშაობა. Შეიქმნა ასე თქვა საკანონმდებლო რეგულირებელი ჩარჩო ნორმატიული აქტები. Თუმცა მიუხედავად ამისა, აუცილებლად უნდა აღინიშნოს, რომ ეს არ იყო მარტივი პროცესი და მას შემდეგ, რაც ეს პროექტი გასრულდა 18 თვის თავზე, ასე თქვა, ნათელი გახდა, რომ საკუთარი ძალისხმევით 18 თვის შემდეგ მუნიციპალიტეტი ვერ გადაიბარებდა. Თვითონ ვერ განახორციელებდა ამ პროექტს. ამიტომ შესაბამისად ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ გაგვეგრძელებია ჩვენი დახმარება ჩვენი პარტნიორი მუნიციპალიტეტებისათვის, თუმცა უკვე ადგილობრივი პარტნიორი არასამთავრობო ორგანიზაციების დახმარებით, რაც დღევანდელი გადმოსახედიდან ვფიქრობ, რომ იყო აბსოლუტურად სწორი და გამართლებული ნაბიჯი, ვინაიდან თუ გადავხედავთ სტატისტიკას 2018 წლიდან 2021 წლამდე, წლებში, სადაც რა წლებში ჩვენ მეხმარებოდით მუნიციპალიტეტებს აღნიშნულ პროცესში, გაცილებით შეინიშნება მატების ტენდენცია, ზრდის ტენდენცია მოქალაქეთა ჩართულობის, თუნდაც მათი უნარჩვევების გაუმჯობესების, რომ უკეთესად გამოიყენონ ის უფლებამოსილებები, რაც მათ კანონით აქვთ მინიჭებული. აქვე აუცილებლად უნდა დავამატო ერთი სხვა ხსენე მესა პროცესის ანერგიის საკითხი და მეორე ინფრასტრუქტურა. ძალიან მოკლედ რომ არ გადავსდე რეგლამენტს, ვიტყვი ამ პლატფორმის შესახებ, რომელსაც ვოლისი ქვია და რომელიც ეს მონაწილეობითი ბიუჯეტის ელექტრონული ინსტრუმენტია. იგი ქალაქ ტარტუში შეიქმნა და სხვა მუნიციპალიტეტებშიც დაინერგა. ძალიან საინტერესო ინსტრუმენტია იმ თვალსაზრისით, რომ იგი საშუალებას აძლევს ადგილობრივ ხელისუფლებას ჩართოს მოქალაქეები ყოველდღიურ საქმიანობაში. მოხდეს საკრებულო ცდომების პირდაპირი ტრანსლაცია, ჰქონდეთ მოქალაქეებს უფლება ჩართონ პირდაპირ ეთერში კითხვის და ასმით კომენტარის გაკეთებით, ხმის მიცემის უფლებით. ასევე მას გააჩნია სწორედ აი მოქალაქეო სამოქალაქო ბიუჯეტის ასე ვთქვათ მოდული და ძალიან საინტერესო მოდული, რომლის განებვასაც შევეცადეთ, მაგრამ როგორც უკვე აღნიშნე, იმიტომ რომ არ იყო სათანადო ადამიანური რესურსები იმ დროისათვის მუნიციპალიტეტებში, სამწუხაროდ ასე ვთქვათ სრულყოფილად ვერ განხორციელდა ეს პროექტი, თუმცა აქვე დავწერ, რომ მაგალითად ბათუმში აღნიშნული კონცეფციის საფუძველზე ბათუმის მერიამ თავად შექმნა ახალი ვებსაიტი, რომელიც საშუალებას აძლევს მოქალაქეებს, რომ პირდაპირ თვითონ დარეგისტრირდნენ, ელექტრონულად მიიღონ მონაწილეობა მონაწილეობითი ბიუჯეტის სრულ ციკლში. და ამის შესახებ ნათია ისაუბრებს აფხაზავ, ალბათ ჩემს მერე და მე დიდხანს არ გავჩერდები, მაგრამ მე აუცილებლად მინდა შევეხო იმ საკითხს, სწორედ იმიტომ რომ ბოლისი სრულად ინსტიტუციონალიზაცია იმ დროს ვერ მოხერხდა. Ჩვენ ახლა ვმუშაობთ კვლავ ესტონელ კოლეგებთან ერთად იმისათვის, რომ ბოლისი გახდეს სრულიად ქართული პლატფორმა, რაც საშუალებას მისცემს ადგილობრივ მოსახლეობას, რომ ჩართული იყვნენ პროცესში და გამოიყვნენ ყველა ის სიკეთე, რაც ამ პლატფორმას გააჩნია. აქვე დავამატებ იმასაც, რომ GIZ-ის დახმარებით მოქალაქეთა ჩართულობის დამატებითი მოდულებიც დაემატა აღნიშნულ პლატფორმას, რაც გულისხმობს იმას, რომ აღნიშნული სისტემა მართალია შექმნილი იყო თავდაპირველად ესტონელებისთვის, თუმცა ჩვენ სრულად გავითვალისწინეთ საქართველოს რეალობა და იგი დღევანდელი მდგომარეობით აბსოლუტურად მორგებული იქნება ქართულ სინამდვილეს. Ну ак проблемებზე გამოწვევებზე დაძლევის ასე ვთქვათ გზებზე ალბათ იქნება საშუალება დისკუსიის დროს რომ ვისაუბროთ და ამ დროისათვის კი ხო ალბათ გავჩერდები და სიტყვას გადავცევ ჩემ შემდგომთანაც. შენ უკვე გამოაცხადე ვინ არის შემდგომი მომხსენებელი, ნათია აფხაზავა, რომელიც წარმოადგენს სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტის ბათუმის ოფისს. Да, маса ძალიან საინტერესო გამოცდილება აქვს და გისმენთ ნათი. მადლობა. მადლობა წინა მომხსენებლებს და ასევე მონაწილეებს, რომელიც საკმაოდ ბევრი გყავს როგორც Zoom-ში, ასევე Facebook-შიც აქტიურად იწერებიან შეკითხვებს და იმედი მაქვს, რომ ეს ჩვენი შეხვედრა იქნება საინტერესო და პრაქტიკულ მაგალითებზე ორიენტირებული, რომელიც დაეხმარება შემდგომ ჩვენს მსმენელებს და მათ შორის ჩვენს გამოუმჯობესოთ მიღწევები თვითმართველობაში. როგორც მოგახსენათ, თინა მე წარმოადგენ სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტის ბათუმის
ქვეყნის ფილიალს. ზოგადად სამოქალაქო საზოგადოების ინსტიტუტს 10 წელზე მეტი გამოცდილება აქვს თვითმართველობებთან მუშაობის და ამ შემთხვევაში მაქვს პატივი, რომ წარმოგიდგინოთ ის მიგნებები და ასევე გამოწვევები, რომელიც ორგანიზაციამ დააგროვა და ამ შეხვედრას ესწრება როგორც მუნიციპალიტეტის წარმომადგენლები, ასევე სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების წარმომადგენლები, ასევე რიგითი მოქალაქეები, როგორც ხედავთ და იმედი მაქვს, რომ ეს გამოცდილება და ჩვენი პანელისტების სხვა მოხსენებების გამოცდილება იქნება მათთვის საინტერესო. პირველ რიგში შევეხები უშუალოდ მონაწილეობის მექანიზმებს, რომელიც როგორც არაერთხელ აღნიშნა, გვაქვს კანონმდებლობის მიხედვით გარანტირებული და თვითმართველობის კოდექსის ეს რომთან ერთ-ერთი მიღწევად არის აღიარებული, ასევე დეცენტრალიზაციის რეფორმაში აღნიშნული არის, რომ აღნიშნული მექანიზმები უნდა გადაიხედოს მოქალაქეთა ჩართულობის მექანიზმები, რადგან არაერთმა კვლევამ დაადგინა, რომ ხშირ შემთხვევაში არ ხდება მათი ეფექტური გამოყენება და არ არის წარმატებული მუნიციპალიტეტისთვის. ასევე კითხვა პასუხის რეჟიმშიც არაერთი კითხვა დაისვა იგივე დასახლების საერთო კრებაზეც, პეტიციაზეც, სამოქალაქო მშენებელთა საბჭოზე, რომ ეს მექანიზმები არ მუშაობენ და რა შეიძლება იყოს მექანიზმები, რომელიც შეიძლება დაეხმაროს მუნიციპალიტეტებს მოქალაქეთა გაძლიერებას და მონაწილეობის გაძლიერების კუთხით. ბატონო ირაკლიმ აღნიშნა, რომ ეს მექანიზმები არ მუშაობენ სწორედ იმიტომ, რომ ძირითადად არის ეს მექანიზმები ორიენტირებული ინფორმირებულობისა და კონსულტაციის ჩვენ მხოლოდ გვისმენენ, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ მხოლოდ გვისმენენ კონსულტაციას გავდივართ, თუმცა შემდგომ როგორ ხდება მექანიზმების ასახვა, სპეციალურად რაღაც ხმა შემოდის ხოლმე, ხო? ხანი მიკროფონი თუ შეიძლება მიუწერთ ახლა ნიკას, მიუწერთ. აი გაიჩიშ. ნიკას დარჩა ჩართული გონერ. არა უშავს. გავაგრძელებ. ამ შემთხვევაში ეს მექანიზმები არის ძირითადად კონსულტირების და ესე ვთქვათ ინფორმირებულობის დონეზე და თუ შემდგომ როგორ ხდება ჩვენი ინიციატივების წარდგენა და ასახვა, ეს იქნება ბიუჯეტში, ქალაქის სტრატეგიულ დოკუმენტში, სივრცით მოწყობაში, ნებართვების ასახვაში თუ ასე შემდეგ, ამის შესახებ მოქალაქეებს აქვს ნაკლებად ესე ვთქვათ ინფორმაცია და სწორედ ამიტომ ბოლო წლის ესე ვთქვათ ტრენდად და ყველაზე ესე ვთქვათ ხმა მაღალ განაცხადად მუნიციპალიტეტებისთვის იქცა მონაწილეობით ბიუჯეტირება, სწორედ იმიტომ, რომ ეს არის პირდაპირ მონაწილეობის მექანიზმი და იქ გამარჯვებული პროექტები, ან თქვათ იდეები, რომელიც იქნება გამოვლენილი მუნიციპალიტეტის დონეზე მოქალაქეების მიერ, სავალდებულო ხასიათის არის, რომ აისახოს ბიუჯეტში და ამიტომაც იქცა ეს მექანიზმი, ესე რომ თქვათ, ერთ-ერთ წარმატებულ მექანიზმად. თუმცა ეს არ გამორიცხავს იმას, რომ იგივე სხვა მექანიზმები, რომელიც კანონ დობლობის მიხედვით არის, ბატონის ვიადისაუბრობდა პეტიციის მექანიზმზე, ასევე სამოქალაქო მშენებელთა საბჭოზე, დასახლების საერთო კრებაზე, რომელთან მათაც უნდა მისცემოდა ამის საშუალება, შანსი იმისა, რომ ყოფილიყო ასე რომ ვთქვათ სავალდებულო და გაეთვალისწინებიათ მუნიციპალიტეტებს, აი ეს იყო სწორედ დამოკიდებული მუნიციპალიტეტებზე, რამდენად გამოიყენებდნენ ისინი ეფექტიანად ამ მექანიზმს. მაგრამ სამწუხაროდ პრაქტიკა ესეთი გვაქვს, დასახლების საერთო კრება არ მუშაობს, პეტიცია მუშაობს იმ შემთხვევაში, თუ არის სხვადასხვა საზოგადოებრივი ორგანიზაციების მხარდაჭერა და ეხმარება ესე რომ ვთქვათ საზოგადოებრივი ორგანიზაციები მოქალაქეების ხმების მიღებაში, ხელმოწერების შეგროვებაში, ინდივიდუალურად მოქალაქეს არ აქვს საშუალება იმისა, რომ შეაგროვოს ეს ხმები, თუმცა არის ტენდენციები მუნიციპალიტეტების მხრიდან, რომ შეამცირეს 1%-იანი მოთხოვნები და თითქმის მათ შორის ბათუმშიც მოხდა ამ ესე რომ ვთქვათ ბარიერის დაწევა და 0.5% არის დღესდღეობით. ასევე სამოქალაქო მშენებელთა საბჭო, რომელიც არის სათათბირო ორგანო, ამ მექანიზმზე ძალიან დიდი მიმედებს ამყარებდა მოსახლეობა, თუმცა გვაქვს ის ტენდენციები, რომ იგივე ბათუმის მაგალითზე რომ ვისაუბროთ, საჯარო მოხელეები არიან ამ ეტაპზე წარმოდგენილი, ამავე დროს იგივე ოზურგეთის მაგალითი რომ გავიხსენოთ, ოზურგეთის სამოქალაქო მშენებელთა საბჭომ ბოლო პერიოდში თავმჯდომარემ დატოვა სამოქალაქო მშენებელთა საბჭო, იმიტომ რომ ბოლო
ხოლო ორი წლის განმავლობაში წარდგენილი არაერთი რეკომენდაციიდან არც ერთი არ იქნა გათვალისწინებული და ამიტომაც მოუწია საბჭოს ხომის და საბჭოს ესე რომ ვთქვა შემადგენლობის დატოვება და ასევე ერთ-ერთი მხოლოდ გვაქვს ესე რომ ვთქვა ღია მართლობის კომპონენტში საკმაოდ ესე რომ წარმატება პროაქტიული ინფორმაციის გამოქვეყნების კუთხე თითქმის ყველა მუნიციპალიტეტმა მოახდინა აღნიშნული მექანიზმის ინსტრუმენტის გაძლიერება და ამ შემთხვევაში ვფიქრობ, რომ არაერთი საერთაშორისო ორგანიზაციის თუ ადგილობრივი ორგანიზაციის დამსახურება ასრულეთ ის, რომ მოხდა აღნიშნული მექანიზმის აღნიშნული მონაწილეობის ინსტრუმენტის გაძლიერება. აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, რომ არსებული მოქალაქეთა მონაწილეობის მექანიზმები და დღესდღეობის რაც ჩვენ სიტუაცია გვაქვს მუნიციპალიტეტებში, ძალიან დიდი და ძალისხმევა არის ამაში. სამოქალაქო საზოგადოებრივი ორგანიზაციების ჩართულობის, საერთაშორისო ორგანიზაციების მხარდაჭერის და რა თქმა უნდა მუნიციპალიტეტების სურვილის, რომ გააუმჯობესონ არსებული რეალობა. თუმცა ხშირ შემთხვევაში ვაწყდებით ისეთ სიტუაციას, როგორიც არის ქონებრივი საკითხები, რომელიც ბატონეს ვიადი აღნიშნა, რომ ხშირ შემთხვევაში ეს ქონება არ წარმოადგენს მუნიციპალურ საკუთრებას და დაახლოებით სხვა მუნიციპალიტეტების მაგალითზე ორ წელზე მეტის კი ჭირდება მუნიციპალიტეტს ქონების გადმოცემის პროცედურაში მიაღწიოს შედეგებს. გვაქვს ფინანსური პრობლემებიც და მივდივარ დეცენტრალიზაციის რეფორმის პრობლემებზეც, რომ მუნიციპალიტეტს მაგათი შეხოთ მონაწილეობითი ბიუჯეტირების დანერგვა, თუმცა იმდენად ფინანსური რესურსი არის მწირი, მას ძალიან უჭირს გამოყოს თანხა მონაწილეობით ბიუჯეტირების შემთხვევაში და ამ შემთხვევაში თუ არ გაძლიერდება მუნიციპალიტეტები ფინანსურად, ამ შემთხვევაში ძალიან რთული იქნება დაინერგოს სხვადასხვა მექანიზმები. ასევე ძალიან მინდა ყურადღება გაუმახვილო ალტერნატიულ მექანიზმებზე და რა თქმა უნდა ეს არის თვითმართველობის კოდექსის პოზიტიური გავლენა, რომ მუნიციპალიტეტებს შეუძლია გარდა იმისა, რომ არსებობდეს განახორციელოს თავიანთიან კანონმდებლობით განსაზღვრული მონაწილეობით მექანიზმები, მას შეუძლია სხვა დამატებითი მექანიზმების განხორციელება და სწორედ სამოქალაქო ბიუჯეტი, იგივე მონაწილეობითი ბიუჯეტირება არის სწორედ ეს სხვა მუნიციპალი, ეს სხვა ინსტრუმენტი, რომელსაც იყენებს დღესდღეობით 10-ზე მეტი მუნიციპალიტეტი და მე ვფიქრობ, რომ ეს მონაწილეობითი ინსტრუმენტი აუცილებლად უნდა იყოს მხარდაჭერილი. იგივე ბათუმის მაგალითზე რო ვისაუბროთ, რომელსაც USAID-ის დემოკრატიული მართლობის მხარდაჭერის კუთხით აქტიურად მუშაობს სამოქალაქო საზოგადოება გადობის ინსტიტუტი, ისე როგორც სხვა მუნიციპალიტეტებში, შაშან დაიწყო აღნიშნული მექანიზმის დანერგვა და დღევანდელი წლევანდელი მონაცემები რო გამოგახსენოთ, 53 პროექტი იქნა წარმოდგენილი, იდეა, რომელიც შეიძლება რო მოქალაქეს ჰქონდა სურვილი რო განახორციელებია, თუმცა ხმის მიცემის გზით და ასევე შეზღუდული რესურსები თავისთავად 9.5 მილიონი იყო ამ კუთხით გამოყოფილი, ხოლო დაფინანსდა 8 იდეა, რაც თავისთავად აისახა 21 წლის ბიუჯეტში და ეს უნდა განხორციელდეს 21 წლის ბიუჯეტის განხორციელებას. ეს არის სტიმული, мотиваცია მოქალაქის, რომ მას მიეცეს სურვილი, რომ მიიღოს სხვა გადაწყვეტილებებში მონაწილეობა, ჩაერთოს ქალაქის თუ სოფლის მართვაში და ესეთივე წარმატებული მაგალითები არის გვე ქედის მუნიციპალიტეტს, ოზურგეთის მუნიციპალიტეტს, რომელიც უკვე ისაუბრეს ლანჩხუთის მუნიციპალიტეტს და ასე შემდეგ, როგორც უკვე აღნიშნა მარიკა, 12 მუნიციპალიტეტში არის მონაწილეობა ლეობით ბიუჯეტირება დანერგილი. თუმცა ქალაქის ტიპის დასახლებაში გვაქვს კიდევ ერთ-ერთი პრობლემა, რომელიც არ შეიძლება რომ არ ვახსენოთ, სადაც არის მაღალი კერძო ინტერესი და ასევე საჯარო ინტერესის ლივერირება ხდება, ეს არის ქალაქ განაშენიანება და ურბანული განაშენიანება. მე რადგან ბათუმს წარმოვადგენ, არ შემიძლია აღნიშნული კუთხით არ ვახსენოთ, იმიტომ რომ მარტო ბიუჯეტი არ არის მონაწილეობის მექანიზმის ესე მონაჩართულობისთვის აუცილებელი, ამ გარდა ამისა არსებობს სხვა უფლებო მოსილებები, რაც მუნიციპალიტეტმა უნდა შექმნას პლატფორმა ჩართულობისთვის და თუ ის იქნება არამხოლოდ მოსმენის რეჟიმში, არამედ იქნება დიალოგის რეჟიმში, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გარანტირებული იქნება, რომ მათი მოქალაქეები ჩაერთვებიან გადაწყვეტილების მიღების პროცესში. აქ მე დასასრულისკენ მინდა რომ წავიდე, უბრალოდ უნდა ახსენო, კითხვები იყო, რა არის სტიმული, რა არის мотиваცია, როგორ მივაწოდოთ მოქალაქეებს ამ ამოვეწურა დრო თინა.
Stimuli, mă picrop, ești svitru, da, șef de discuție și gauac celot, stimuli, mă picrop, aris, orate, rocurt, armate buli, aseve, armate buli, magalitepse, asuhis, micema, gaziareba, tam sunt hoași, spurzolis, gagrzeleba, mitoare, sarari, ierțliani, deurțliani procesi, esarim raulțliani procesi, deci unes practica, de ezgamot stileba, unda miucet, da, este, se rotcot, stimuli, ușoat unde găuhteți și un individ bi să se gătească pentru organizații să amuțe înlebi tu să amucă locul activiste. Mătloba, te imediat discuția și upromedim să schiule bămoameți semaroga. Mătloba nația didi, mă gândisă discuția teme să te gădeți tu ida u că îți trebuie pasuhe bici Ți-am zis, mă duc la sa interesa, mă oxene, bistuista, kite verti, mă oxene, belita, kucha, patoni, revaz, barba, kazer, romelic, armuat, genz, rustavis, inovacije, bis, hubs, organizacija, romelic, aseve, zalia, sa interesa, proiecte, psahorcija, leps. Mogu să-l mai vid, colegi, bo, ce-am zis, zalia, sa se mumnotre, sa conferencia ze opnada, rogoștvenim usmena, aseve. Instrument de vaș, iar zdrobă, ce ni organizații, gargoli, gamostile, bat, scagiziarut. Sper că amostile, sunt zalele, de dimad lubaga da uha, domnul, imi dăm cargat gana zugades, imi dăm cargat gașales, am temis garșem, varsaguli, pliuse, bizda, minuse, bizdrom, scan zugade, bizsakit, scan zugade, tahșevica, da, cargat autot, ce mi se... Amostul, am uitat, am uitat, am uitat, am obro, im randenim instrumente, romeli, cepna, ustavis, inovație, bis, habma, dar romeli, ce mi-a zis, metna glebat, țarma, trebuie să... Cel de bătăi de glebat, să văd ce s-a interesat și de gips deps. Absolut, atunci când mă bi, vela, sunt stres gamu, uidarom, is instrumente, bi, chartul obista, is mecanisme, bi, mai zdamă, is efecturat, is efecturat, rogor ce-mi vine armu și obs. Și să vă amintesc, nu guiceus, rogor să arăsăm tot robot sector, și să vă uitim martul obs, să arăsăm halim mecanisme, moi picron. Am asta, ce în surga vei găsi, ta vista, da, am dat un megaut ce audit, da, da, uite, ca uțcoci, spasva, gamosile bis, muzieba, da, RTRT vizit istros, nahet, sakba, ca interes instrumente, ezgahlaut, sama gido tamashi, romeli ceheba, ușor, ai kalakis probleme, ze sakit heps, ezare, ze monopolia, tu gitamashi, ta bot podas gitamashi, tam stili, ca pete bun tamashi, o, da, mșem trovași, sama gido da par, isara, isčole bruviraț. Comerciul obiecte, biciamul natural, iar amedaris, halakis, municipalitate, discuca romelic, da, pot fi de soasua, națiile bătute, mutamașe, bischedan, am rupis garșemu, camate zagoroben, mozraoben, da, imbiragat, scogortul, sakit, garșemu, halakis, ubunovi și sadrogori, problema, resimis, identificare, bazahte, nertru, ertobliuat, și am gomis și vcelul, beni, da, ce se zera, gamuțul, obișeile, bașehtoit, vișeile, bamași, da, ehmarus, da, se șemde, da, se șemde. Sabolo, jamșie, școala peri, tanonțile, jamșie, școala pe special formă și iau sebenda, rodi să stăm așa în tardeba, stăm așa ele, bă, e, tan, ura, n-am de nimic, da, pa se gaimă, tu se trulat, acustan, șegi, probite, mis principi, are să este azartul lui, da, am avut rost, ovele, tam așa și șemde, per ceber, am de nimic, am special formă și ceațările, carga de amușe, e bună idee. Romel, ce izle, bă, cu adgeta, ca uzon, ca la chisan, zvon, lobă, sau ai am cograt cu sacit, se mai galită, care poți să faci sacit, hebzean, but dasutoebis sakitkhebze amadam ubanshi ro ar eset deseti problema mosakhleoba da adamianebi tvlian ro misi gaitsra sheileba ai aseti aseti sakhit sakvot zainteresu procesi aris es tvon rogorc ai ubot monotsilobis tasazris taseve ai dakvireba zalyan kargi are ta sakvot kark shedegebsats debs es tamashi chveras nakhet es gakhdat polonuri modeli tvlian gadmovakartulat absoluturat da nu viqenabt am etapse zarmatebit მეორე მექანიზმი არის ეგრეთ წოდებული urban foresight-ის მეთოდოლოგია, რომელიც ასევე ჩვენი პოლონელი კოლეგებისგან ნახეთ. ეს გახლავთ ქალაქის ან მუნიციპალიტეტის გზელვადიანი დაგეგმარების მეთოდოლოგია, როგორც მოქალაქეთა მონაწილეობით. ჩვენ მიჩვეულები ვართ იმას, რომ მსგავს დაგეგმარებას აკავიკეთებენ საკმაოდ ძვირადღირებული ექსპერტები და ხშირად ეს შეიძლება აცდენილი იყოს თვითონ მოსახლეობის სურვილს, შეიძლება თათ ისეთ რეალობას არასახოდოს, როგორც საჭიროა. Ჩვენი მეთოდოლოგიის საშუალებით შეიძლება ასეთ გზელვადიანი დაგეგმარებები გაკეთდეს მოქალაქეთა მონაწილეობით. ეს არის საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი და საინტერესო პროცესი. Უნდა ჩატარდეს შეხვედრები, ოღონდ ძალიან მსხვილი შეხვედრები არა, მაგრამ რაღაც გარკვეულ ფოკუს ჯგუფებთან და შემდგომში უკვე კეთდება მთლიანი ანალიზი და ანგარიში
საჩელება დავინახოთ ის თუ 20-30 წლის შემდეგ მოქალაქეები როგორ ხედავენ ქალაქს. ჩვენ მაგალითად გავაკეთეთ ანგარიში ახლა ზუსტად ასე ვთქვათ დიზაინი კეთდება გარეგნულად ვალამაზებთ. როგორ ხედავენ რუსთაველები რუსთავს 2050 წლისთვის ამას როცა არ გამზადდება საბოლოო ჯამში დავდებთ ონლაინ მივაწვევთ თვითმმართველობას და ეს არის ფაქტურად გაიდლაინი იმისთვის აი თუნდაც წავიდეს თვითმმართველობა და როგორ უნდა დაეგნოს თავისი მომავალი იმისათვის რომ ამ ბიზნესს მიაღწიოს. იმიტომ ეს არის მოქალაქეების ხედვა. ეს არ არის ექსპერტების, არც საერთაშორისო დამკვირვებლების ხედვა, არის ჩვენი მოქალაქეების ხედვა. ერთი საინტერესო მექანიზმი, რომელიც რუსთავში მუშაობს, ეს გახლავთ ახალგაზრდული ინიციატივების თანადაფინანსების პროგრამა. თქვენი მონამორჩილი გახლავთ ამ პროგრამის ავტორი და რომელსაც თვითმმართველობა უკვე მესამე წელია საკმაოდ აქტიურად იყენებს. ესე იგი, ეს პროგრამის არსი არის ის, რომ თუ რომელიმე ადგილობრივი, ან არამარტო ადგილობრივი, ნებისმიერი ორგანიზაცია, ადამიანების ჯგუფი, თუ მოიპოვებს საერთაშორისო დაფინანსებას ან გრანტს იმისათვის, რომ რუსთავში რამე ახალგაზრდული აქტივობა განახორციელოს, ადგილობრივი თვითმმართველობა ფინანსურად უჭერს ხარს, ესე იგი, თუ მოიპოვებს ორგანიზაციას, ყველაზე 100,000 ასეთას ბევრი ამ შემთხვევაში, მაგრამ $20,000 თუ მოიპოვებს, ერთი ამდენის დამატება თვითმმართველობა შეუძლია. ანუ ჩვენ შევძელით მოძებნეთ მექანიზმი, რომ ის თემა, რომ თვითმმართველობას არ შეუძლია პირდაპირ გაცეს გრანტი, ეს მექანიზმი რა თქმა უნდა ავარღოთ, მაგრამ ნახეთ ისეთი ფორმა, ასეთი ინიციატივის ხარდაჭერის, რომელიც კანონთან შესაბამისობაში მოდის. და საკმაოდ საინტერესო დანიშნულებები გამოგვივიდა რამდენჯერმე. სამწუხაროდ წელს ეს კომპონენტი ჩავარდა კოვიდის გამო, იმიტომ რომ არავის არ ეცალა ასეთი მუშაობისთვის, მაგრამ შარშან წინ რამდენიმე ძალიან საინტერესო ინიციატივა დავაფინანსეთ. გამომდინარე იქიდან, რომ აქ საკმაოდ კარგი შედეგები ნახეთ, ჩვენ გავკადნიერდით, ასე ვთქვათ, და გავაწყვეთ, რომ რეგიონში გაგვეტანა აღნიშნული გამოცდილება, მოგვეხსენა მათი რეპლიკაცია. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო UNDP-ს იმისთვის, რომ ამის საშუალება მოგვეცა. სამიოდე დღის წინ ჩვენ დავიწყეთ ახალი პროექტი, რომელსაც პირდაპირ ასე ქვია, თანადაფინანსების ახალი მექანიზმები ქვემო ქართლის რეგიონში, ვიმუშავებთ ბოლნისში, დვანისში და მარნეულში და აი ამ რუსთავში რაც გავაკეთეთ, ამის რეპლიკაციას მოვახდინეთ, ოღონდ რასაკვირველია ეს არ იქნება კოპი პეისტი. სხვა შორის ჩვენ საქმიანობაში ვიყენებთ ყოველთვის ეგრეთ წოდებული კოდიზაინინგის მეთოდოლოგიას, რომელიც ასევე ძალიან საინტერესოა ნებისმიერ დაეგმარების და ჩართულობის პროცესში. ეს მეთოდოლოგია დამუშავებული გვაქვს და ყველა ჩვენი სერიოზული რაღაც პროდუქტი იქნება თუ ღონისძიება, სწორედ ამ კოდიზაინინგის მეთოდით იწყება. იგივე თამაშები, რაც ვახსენეთ, რომ მათი გადმოქართულება მოხდა ამ კოდიზაინინგით, ჩართული ყავდა ძალიან ბევრი მხარე. და ზოგადად თვლის, რომ ეს ინტერსექტორული თანამშრომლობა და ინტერსექტორული ჯგუფების ასე ვთქვათ გააქტიურება საკმაოდ კარგი ინსტრუმენტი და კარგი წინგადგული ნაბიჯი შეიძლება იყოს ამ ჩართულობის გაძლიერებაში, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში, როცა ინტერსექტორული ჯგუფი მუშაობს რაღაც საკითხზე და იგივე თვითმმართველობას აწვდის ამ საკითხს, იქ ჩანს, რომ არამარ რომელიმე თქვათ მოქალაქეთა ჯგუფი ან არასამთავრობო ორგანიზაცია კი არაკეთებს ამას, აკეთებს რამდენიმე სხვა სექტორის წარმომადგენელი, რომელიც აქტიურად არის წარმოდგენილი მუნიციპალიტეტში. საინტერესოა კიდე ერთი მომენტი, ესე იგი აქ ითქვა რამდენიმე ჯერ გაშორდა სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო. რუსთავს ყავს ძალიან კარგი სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო და თვითონ საკმაოდ წარმატებულიც. და ამის მიზეზი გახლავთ შემდეგ შეში. რამდენიმე წლის წინ, როდესაც ეს სამოქალაქო საბჭო ინფორმეთ ყალიბდებოდა, როგორც დღეს გვაქვს, ჩვენ ფაქტურად შევცვალოთ ყველაფერი ამ პროცესში. ესე იგი, ჩვენ თუ ხვდებით, რომ ასეთ შეიძლება პრეცედენტებს, რომ სამოქალაქო საბჭოს წევრებს ნიშნავს ან ირჩევს, არჩევს, ასე ვთქვათ, რაღაც გარკვეული ჯგუფი ადამიანების, ქალაქის მერი ან მსგავსი თანამდებობის პირები და ამიტომაც როგორც ნათიან ბძანა ბათუმში თუნდაც აღგებული თვითმმართველობის წარმომადგენლებიც არიან საბჭოში, რაც ჩემთვისაც გაუგებარია. ჩვენ რუსთავში გავაკეთეთ არჩევნები. რუსთავი დაყოფილია 10 ტერიტორიულ ორგანოთ. 3 წლის წინ 2018 წელს ჩვენ გავაკეთეთ საკმაოდ აი ძალიან რთული საქმე იყო, მაგრამ დავძლიეთ. თვითონ მუნიციპალიტეტში გავაკეთეთ მოქალაქეთა დიდი შეკრება, რამდენიმე ასეული ადამიანი იყო შეკრებილი. იყვნენ ხალხი, ვინც თავის კანდიდატურებს წამოაყენეს სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოში, ჩავატარეთ მარტივად არჩევნები. და 20 ადამიანი თვითონ მუნიციპალიტეტიდან, თუ თვითონ ტერიტორიულ ორგანოდან 2-2 ადამიანი ავირჩიეთ ამ საბჭოში, ან 20 ადამიანია ამ შემთხვევაში რუსთავის სამოქალაქო მრჩეველთა საბჭოში. და ამან გაამართლა იმ ხრივ, რომ ვერ ვიტყვი ახლა 20-ვე ძალიან აქტიურია და საოცრებით ჩადია, მაგრამ 13-14 ძალიან აქტიური ადამიანი ამ საბჭოში არის. მათ გარდა იმისა, რომ თვითონაც უნდათ რაღაცა შეცვლა გააკეთო, პასუხისმგებლობაც აქვთ უკვე, იმიტომ რომ მოქალაქეები მათ ენდენ და ასე ვთქვათ, ისინი გაიყვანეს ამ საბჭოში. პლუს შემდეგ გავაკეთეთ ის, რომ ეს საბჭო ასე არ ქენით, რომ გავაკეთეთ შექმენი და მერე მივატოვეთ. გარკვეული დახმარება თავიდან გაუწიეთ უშუალოდ მათი უნარები ცოდნური გასდელი ყოფილი ადამიანებს, ასეთი
გამოცდილება არ ქონდათ მანამდე. Რაღაცა პერიოდი ფასილიტატორებიც კი აუყვანეთ ექსპერტები, ვინც ეხმარებოდნენ პირველ 3-4 თვის განმავლობაში და ეს საბჭო დღემდე მუშაობს, თავის რეკომენდაციებს აწყობს თვითმმართველობას. Ამ ბოლო წლებში რაღაც 30-მდე ინიციატივა და იდეა, რაც საბჭომ წარუდგინა თვითმმართველობას, გათვალისწინებული იყო ბიუჯეტში და შესრულდა. Ასე რომ ამ მიმართულებით აი სამოქალაქო მრჩეველთა საბჭო წელს სამწუხაროდ კოვიდის გამო როგორც ყველაფერი ამ საბჭოს მუშაობაც ისეთი არ არის როგორც საჭიროა. ის კი არის წესერთოდ გვინდოდა რომ უკვე ახალი შემოდგენობა აგვერჩე, იმიტომ რომ 3 წელი გავიდა, მაგრამ ალბათ შევცვლით ამას და მერის უფლე ამოსილებას დავამთხოვთ შემდეგში. თუმცა როგორც გითხარით, საკმაოდ კარგად მუშაობს. Ასევე მინდა ორი სიტყვა თქვა სული პასუხი იმაზე თუ რატომ არის მნიშვნელოვანი აი წაღანს ბევრჯერ თქვა მოქალაქეთა მოაწყლეობა და როგორ უნდა აუხსნათ იგივე თვითმმართველობებს რატომ არის ეს მნიშვნელოვანი. Როდესაც მოქალაქეს რთავ რაღაცა დაეგმარების პროცესში ამით შენ იმ პასუხისგებლობას რომელიც გაქვს როგორც თანამდებობის პირს ამ პასუხისგებლობას უნაწილებ უკვე მოქალაქეებს. Ai men, martla armes viscol, imkalakis, khemzvanelebis da munitsipalitetis khemzvanelebis, romlobits amas gaurbia. Es gamodis is rom is pasukhisgebloba, shen gadaantsilebuli gak skvastan. Rodotsats ginda ertuplivat mosakhleoba geugnoba rom minda sitqvase sadats gavaketo stadioni da rodotsats amis gigroveben zalyan ragatsa gakargi raudnobis khelmozerebs. Amaso zaketeb, veravni vegar shegedaveba, verts oponenti, verts tsentralur khelsulo ratom gaakete es. Gavaketi, imitom rom mosakhleobas unda amit faktiurat is khemzvanale pirebi tavis pasukhisgevlobis natsils unatsileben mosakhleobas da. Me mgon es zalyan kargia. Rusovshi gan zalyan kargi keisi gasulcels, kibatom gasulcels. Kho iqo ert-erti didi sirtse, romelis iqo ai migdebuli, gapartakhebuli, tsarielis sirtse iqo. Ik ro gaketebuli iqo skveri, sakmo zurisdeboda 800000 laramde, imitom rom nu ევრი საქსაქსაკი იყო გასაკეთებელი. რა გავაკეთეთ ამისთვის? შევკრიბეთ გარშემო მოსახლეობა, ამ სივრცის გარშემო მსხრობდა. ვაჩვენეთ მათ ესკიზები, როგორ შეიძლება ეს სკვერი ყოფილიყო და უთხარეთ, თუ ეს სკვერი მოგწონდა, თუ თქვენ გინდათ რომ აი ესეთი სკვერი იყოს აქ ამ ტრიალის მინდორის ნაცვლად, შევაგროვოთ ხელმოწერები და გავუგზავნოთ მივიტანოთ მერიაში. თვითმმართველობამ ეს პროექტის იდეა თავისი ხელმოწერებით წარუდგინა სამინისტროს. Da Rustavma dafinansebla miigo amskveris gasaketebla dges imagluze sadats iqo triale mindori da araferi axteboda aris arachoulobuli skveri chika egertsodebuli chicago skveri es atre qopila tume chicagos patvisatsema darkmevi ratobats ar vitsi ratom bevre legenda arsebos mara ver getrot romeli aris tanamedrove zalyan kargat moqobili zalyan lamazi skveri ubisas da gainteresebt chegidlat daserchet es ari zalyan zarbatebuli magalits tamamontsileobis უყოდ უკვე არამარტო ცენტრალურ არამედ ადგილობრივ არამედ ლამის ცენტრალურ დონეს. Რო ცენტრალურმა ხელისუფლებამ გაითვალისწინა ის რომ რამდენიმე 1000 ადამიანმა მოითხოვა აქსკვერის გაკეთება და გაკეთდა. აი ასეთი მაგალითები კარგი იმიტომ არის რომ სამომავლოდ კიდე ამ ჩართულობის წახალისებას იწვევს და ეს არის წარმატებული кейსები. აქ ბევრი ვისაუბროთ ჩვენ мотиваციაზე და ბევრი მახსენა, მაგრამ ყველაზე კარგი мотиваცია ჩართულობის არის წარმატებული შემთხვევების ჩვენება და მათ დემონსტრირება. ეს როცა წარმატებული кейსები მოიგროვდება და ვაჩვენებთ მე თქვა რუსთავის წარმატებულ მაგალითს მაგალითად ქუთაის ეს იმას ნიშნავს რომ ქუთაისში გამოჩნდება ადამიანები რომლებიც იტყვია რომ ერთი ვარ რუსთავლების ნაკლები უნდა ჩვენც ასე გავაკეთოთ და ალბათ გამოუვოთ ალბათ კი არა გამოუვოთ რა არ მინდა ძალიან გადავაჭარბოთ ჩემ დროს თორე ამ თემაზე და ჰაბის საქმიანობაზე შემიძლია მართლა დილამდე ვისაუბრო მაგრამ არ გადაგხვით ამითი ჩვენ გვექნება საშუალება დისკუსიის დროს და შემდგომში კერძო საუბრების დროსაც ამ თემაზე ვილაპარაკოთ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ ყურადღებისთვის და თუ იქნება კითხვები დავალოდები მათ მადლობა დიდი რაღაცა გაიჭედა სავი თუცებ უკაც რავა დრესო ძალიან დიდი მადლობა და მე არ ვიცოდი ბევრი ამ წარმატებული кейსების შესახებ და ძალიან საინტერესოა მე მგონი ჩამოვალ მე რუსთავში და გამოცდილება უნდა კი ბატონო ძალიან დიდი მადლობა აქ რამოდენიმე კითხვა არის შემოსული ერთი კითხვა შეეხება დასახლების საერთო კრებას და კითხვა შემდეგში მდგომარეობს რომ საერთოდ რამდენად ეფექტურია ეს დასახლების საერთო კრება და ბევრჯერ გაგჩვენია ჩვენს ეს კითხვა ძალიან ბევრი ვიწვალეთ დონორებმა რომ არასამთავრობოები ჩასულიყვნენ და
მიმართულებით აქტიურად, მაგრამ ვერ ვიტყვი ამ შემთხვევაშიც, რომ ძალიან ბევრი გამოგვივიდა, თუმცა წარმატებული მაგალითები აქაც გვაქვს. ხوار დაამატებ ირაკლი რამეს და რა შეიძლება გაკეთდეს, რომ ეს მექანიზმი ამუშავდეს, ანუ რაღაცა კმედიტი გახდეს უფრო. Მინდა ვთქვა, რომ პირველ რიგში, პირველ წელს, როდესაც ეს ჩაიწერა კოდექსში, საკმაოდ ბევრი ჩატარდა დასახლების საერთო კრება. Და საკმაოდ ეფექტურად თითქოს დაიწყო მუშაობა, ოღონდ ამას მოყვა იმედგაცრუების პროცესი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რამ, რაც ამ დასახლების საერთო კრებაზე იქნა მიღებული, მერე არ იქნა გათვალისწინებული, ასე ვთქვათ, ბიუჯეტებში. Ანუ უბრუნდები ისე საკითხს, რაც ჩემი აზრით ძირითადი არის, რამდენად ხერხდება ის, რომ მოსახლეობის აზრი იქნას გათვალისწინებული და ხელისუფლება იღებს. დასავლეთის დასახლების საერთო კრება არის საკონსულტაციო ფუნქციის მატარებელი. Da, ამის გამო შეტარებით იკლო აქტიობა დასახლების საერთო კრებების კუთხით, ეს ერთი და მეორე, რა თქმა უნდა, გარკვეული რეგულაციები, რომელიც არის იქ ჩადებული, დიდ დასახლებებში ამ კრების შეტარებას ძალიან პრობლემურს ხდის. იმიტომ რომ იქ არის გარკვეული რაოდენობები, პროცენტები, ანუ ცოტა ბიუროკრატიზირებული არის პროცესი და აქ არის მნიშვნელოვანი, რომ ცვლილება მოხდეს გარკვეული კანონმდებლობაში, ანუ უფრო გამარტივდეს ამ დასახლების საერთო კრების მოწვევის და ჩატარების პროცედურა და მე ვფიქრობ, რომ ეს თავისუფლად არის შეაძლებელი, იმიტომ რომ გარკვეული გამოცდილება, როდესაც გროვდება კანონი მუშაობს 5-6 წელი, მან უკვე გიჩვენა, რომ სად არის ცვლილებები გასაკეთებელი და სად არის უფრო მექანიზმი დასახვეცი და მე ვფიქრობ, რომ ამ კანონში ეს ცვლილებები შესატანია, თუმცა ჩვენ თუ გვინდა გავააქტიუროთ დასავლეთის დასახლების საერთო კრების ფუნქციები და გავხადოთ ის უფრო კმედიტი, ეს ისევ კანონმდებლობით უნდა დაუკავშიროთ, ალბათ მონაწილეობით ბიუჯეტს ან რაღაცა სხვა ფორმას, სხვათაშორის იგივე აი პეტიციებზე იყო საუბარი. Თუ გავამარტივებთ პეტიციების მექანიზმს, მაგალითად დასახლების საერთო კრებას გადაწყვეტილება შეიძლება მიეცეს პეტიციის სახე და პეტიციის წარდგენის უფლება ჰქონდეს დასახლების საერთო კრებას თავისი სურვილების იგივე საკრებულოსათვის. ფუნქციები შეიძლება მივანიტოთ. დღეს ფუნქციები არ ჩანს და იმიტომ არის დასახლების საერთო კრება შედარებით პასიური, ერთადერთი მეტნაკლებად კარგად სადაც მოქმედებს, ეს მოქმედებს სოფლის პროექტებში, სოფლის პროგრამებზე, გამოყოფილი არის თანხები 10,000-დან ზევით, მოქმედებს დასახლების საერთო კრება იმ დროის გადაწყვეტილების მიღება პროექტის შესარჩევად. Da, ამ შემთხვევაში მეტნაკლებად აქტიურია. Სხვა შემთხვევებში დასახლების საერთო კრებას ფუნქცია ვერ მოიძებნა და ჩემი აზრით აქ არის საფიქრალი, რა შეიძლება გაკეთდეს, ერთის რომ მისი მოწვევის და ჩატარების ფორმები უნდა გავხადოთ უფრო იოლი და უფრო ნაკლებად ბიუროკრატიზირებული და მეორეს რომ რაღაცა კონკრეტული ფუნქციები უნდა მიენიჭოს მას კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების კუთხით. წინააღმდეგ შემთხვევაში ადამიანებს არ აინტერესებთ უბრალოდ შეკრება და ლაპარაკი მხოლოდ და მხოლოდ იმისათვის, რომ სადმე დაიწეროს, რომ დასახლების საერთო კრება ჩატარდა. შედეგს რას მოიტანს? შედეგზე არის ადამიანები ყოველთვის ორიენტირებული. მე მინდა ვთქვა, რომ როდესაც ცოტა გამოგზავნოთ თემას, აი ბოლო მაგალითები რაც გვაქვს, ხო, ჩვენ გვქონდა გარკვეული მუშაობა ჩავატარეთ ქედაში, ტრენინგები ჩავატარეთ, რომ მონაწილეობითი ბიუჯეტი დაგეგმილიყო და როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ამდენად არის მოსახლეობა აქტიურობისათვის მზად, ქედამ გამოყო ორ ადმინისტრაციულ ერთეულში თავისთან ჩაატარა მონაწილეობითი ბიუჯეტირების პროგრამა. ერთგან მონაწილეობა იყო 60%, თავად ქედაში დონოგმის ადმინისტრაციულ ერთეულში 79%. ანუ უფრო მაღალი იყო მონაწილეობა არჩევნებში. ადამიანები და ამაში ძალიან დიდი როლი ითამაშა, იმიტომ რომ აი პროექტები, ვისაც ჰქონდა ჩვენი წინადადება ასეთი იყო მუნიციპალიტეტის, რომ პროექტები, ვისაც ჰქონდა წარდგენილი, მათ მიიღოთ მონაწილეობა თავად ამ პროექტების პრომოუშენში, მოსახლეობასთან ურთიერთობაში და მოსახლეობისთვის მათ წარედგინათ ეს პროექტები, მათ
Mă aștept rigebi să arce un mișmicem în dreș, o trăsătii, o sfoc mișmicem, am o golie, biuletele, mindera didi, o raudă, o bambustră, le visea da mie, o biuletele, mi-a cam o golie, ta uzen ga uicăți, da să vezi ca cu taru, procesia și cu ce rebine. Da, da, vina că zalier magali actiuba, o desați bucala că e do, martla na hesroiz proiecte biromelce, ai daba suran se heduda, e smartla gada ciui da mat probleme. Sta mat da ina că zis ahal gazda biromelic, mat ta sahleb și midio din da uxne rato i comati proiecte cu catesi. Anu, kina orca lui Beore, pa i calela ze metat Nișnalovani are, dresrom, heli supleba, mazda, donorma organizația, spela, momușa, ma, o să gândesc să cargă dauna, potrom, zaoba, mokala, kebis, are, bevrad, meti, monacilova, mi, o să am procesi, aset procesepsi, vidrat, cad politicos, se vezi zaoba, mi s-a spus, șek, na, cargi sa canon do lucharču, am zis, gasa, că te vloda, zalian, și ad politicos, o să am magaj de frumpo, mi targera. Politicul e elita, ufa na glebatare, ce am zis, mi s-a spus, mokala, kebis, misies, gadases, funcție. Da, chartos, gata să trebuie să mă revizi procesii, da, este treaba să o retim asrom, și se treaba și arceului merebi, mai zda mai zda, arc noventa, o să pasul cum trebuie la timaze, rom, ești chartul loba, gazardon, da, este nimic, mocala că e vizina și chiar nu, mă o să angarișul al de bulat, este partii, este centralul în taurul vizina și da, e zalian aperheps chartul lobis proces. Merodesat, mat, cu at chedis magaliti, gargi magaliti, ustavis magaliti, Magalita, nu s-o de adres, mă dau în rezolvă, mă șef, pădurile mele, vor trebui să-l spun. Dacă e de scoală, Magalita, s-a dat salia în actiura, ți-l programa, unde au prărat, s-a halim mecanism, mă cu omra Magalita, s-a dat mere, frumos, la pară, că putea tot rog. Rasa ce rog, acasă, mă, tavat vici, rogor, unde gau. Ok, tu ești acolo, la bocala că s-a ceva, tu ești maze, disi ca că te balunda, ima saib tot raici, se are ca să te balunda municipal. Deci, e sam suharot, cartul politicul elita și are gabatore buliaze, nu e dat, mati partiul, nu e dat, opusiuri, e tu, martori partii. E să are cu laza mișom, ma ce s-a trăit. Mie am panel de zalian activ la dauza, când am osmeni, ne bream la pers, საქართველოს პარლამენტის წევრებს, პოლიტიკოსებს, მათ აბსოლუტურად სერიოზულად ვიძახი, იმიტომ რომ იმდენად არიციან ეს ამბები, რომ ასეთი რაღაცები ხდება და როდესაც უყვებით, რომ ასეთი აქტიობა იყო, ასე მოდის ადამიანები, ამდენად ჩართულები არიან ამ და ამდენად კარგი იყო ის პროექტები, რომელიც მე ვნახე საქართველოს ხუთ მუნიციპალიტეტში, ახალგაზრდებმა გააკეთეს ინფრასტრუქტურის სამუშაოს, პირდაპირ რომ ყველა პროექტი გასაკეთებელი იყო იქ. Da, bevra duc că te si proiecte mi dat țele, sa proiectul idee mi dat țele, sa haurează de povite, am asebden și nu mică. Me, mina ca și proiecte mi rămân să-ți amtchi, să-ți infrastructuri sa mâni, să-l mă se gionă, mi dai și am odis, dar un acă insistă să sa haurează de bițara în genere, un lăbit suvar mușa obdă, sa haurează infrastructură și te suvar alt, am zis că am ustile, mă gra, mă tiți să o dânem, rogorții ic, mă-ți hobrăble, mă reaciri de vădat. Da, ისინი თავიანთი ინტერესიდან გამომდინარე, აი თემის ინტერესიდან გამომდინარე, ჯელობდნენ ამ საკითხებზე. Ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თუ კარგად იქნება დაგეგმული ეს პროცესები, აქტიობის პრობლემა ჩვენ არ გვექნება, ნამდვილად. Და თვითონ მუნიციპალიტეტმა ეს კარგად უნდა გაიგოს. Რეზო თქვა, რომ უფლებამოსილების გარკვეულწილად პასუხისმგებლობის განაწილება არისო. Მე მე ისინი თუ მართლა ფიქრობენ, რომ უნდა დიგაში, რაც უფრო მეტად არის ჩართული და მართვაში, რაც უფრო მეტად არის ჩართული მოქალაქე გადაწყვეტილების მიღების პროცესში, მით უფრო კმაყოფილი არის ეს მოქალაქე თავისი ხელისუფლების. Და აი ამ კუთხიდან უნდა ველაპარაკოთ ალბათ ხელისუფლებებს იმისათვის, რომ ჩართულობა გავაზრდებინოთ მათაც და ამ პრიმ აბჯები გადავაყენოთ. Tine microfonii, Ro, ceartul. Tine cu microfonii. Ceartul, Mac. Ismis. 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 Princip și rasa ce vehe tu, i tu am agase heba, am isro motivația șerba, ar arsebob de sat gilze.
zustat es pakti axtenso dit gavlenaso imito ro itsian mokhalakhebma ro sherba shedegi amas ar moqves an petitsias an krebs chatarebas da ase shemdeg kitkhva ari eseti iknebo amaze gamotkvano tavisi azrio ekspertebma nu ak printsipshi qualperi gasagebia da tsegan kide shevekhet ert temas შენობებს, რომლებიც არის ეკონომიკის ან კულტურის სამინისტროს ბალანსზე. Აი კითხვაც ამაზეა ზუსტად. ჩვენ ალბათ პასუხს ვერ გავცემთ და ეს სამინისტროს მისამართით გამოთქმული უფრო არის. სოფლებშიო ბევრი შენობა მოქმედო მდგომარეობაშიაო, რადგან ისინი სხვადასხვა სამინისტროების დაქვემდებარებაშიაო და კითხვა არის ესეთი. მაინტერესებს დეცენტრალიზაცია რამდენად განხორციელებადია ამ მიმართულებით, ანუ პერსპექტივაში რას ფიქრობს სამინისტრო, ჩვენ არ ვიცით ამ წუთას. ისე გაშეილება რო თქვა, იმიტომ რომ მე შესაძლებლობა მქონდა რომ თილითაც ახსენა ქალბატონმა მზიამ ანგარიშის ანუ დეცენტრალიზაციის. ნიკა თუ არის აქ? ბატონო? დეცენტრალიზაციის სტრატეგიის სამოქმედო გეგმის შესრულების ანგარიშზე. Და ჩვენც რამოდენიმე, ანუ გონი ერთი 10 დღის წინ ქონდა შესაძლებლობა მოგვესმინა სამინისტროს ხედვა ამასთან დაკავშირებით და ალბატონმა მზიამ ახსენა, რომ სწორედ ქონების გადაცემა იქნებოდა ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და წამყვანი საკითხი მომავალ წელს დეცენტრალიზაციის სტრატეგიის სამოქმედო გეგმის განხორციელების ფარგლებში. Და ვინაიდან მე მგონია, რომ ალბათ გავასრულებთ პანელს, უბრალოდ მინდოდა მე შევხებოდი აი შეკითხვას, რომელიც შემოვიდა მოტივაციის გაზდასთან დაკავშირებით. Ალბათ საუკეთესო მოტივატორი იქნება ადგილობრივმა თვითმმართველობამ დაანახოს მოქალაქეებს, რომ პროექტები, რომელიც გამარჯვებულია, აისახა ბიუჯეტში და ხდება მისი განხორციელება. ვინაიდან სამწუხაროდ ჩვენი პროექტის განხორციელების პროცესში ჩვენ ქონდა შემთხვევები, როდესაც ამ თუ იმ მიზეზის გამო და პრინციპში არ ვიცი რამდენად საპატიებელი და საპატიოა ეს მიზეზი, არ მოხდა გარკვეული პროექტების განხორციელება პრაქტიკაში და ეს ძალიან გულდასაწყვეტია, იმიტომ რომ მთელი შინაარსი ასე ვთქვათ არის ის, რომ რაც შეარჩია მოქალაქემ, ასეთია ისეთია, ეს არის მოქალაქეების გადაწყვეტილება მათი უმრავლესობის და აუცილებლად უნდა განხორციელდეს. ამიტომ არამხოლოდ პროცესის მონიტორინგი, არამედ შედეგების მონიტორინგიც აუცილებლად უნდა ხორციელდებოდეს და ხელისუფლება აუცილებლად უნდა აწვდიდეს ამის შესახებ ინფორმაციას მოქალაქეებს. შესაბამისად, წარმატების ერთ-ერთი გარანტი არის ეს და ასევე მუდმივი კომუნიკაცია მოქალაქეებთან, განხორციელების ბიუჯეტი, მონაწილეობითი ბიუჯეტის პროცესის ყველა ეტაპზე იქნება ეს მომზადება, იდეების მიღება, გაანალიზება, ხმის მიცემა, განხორციელება თუ ასე შემდეგ. და ერთადერთი მეორე მხრივ ხელისუფლების მხრიდან რაც შემიძლია თქვა, რომ ალბათ კარგი ნიშანი იყო იმისა, რომ თვითონ ხელისუფლებაც იყო დაინტერესებული ამით, არის ის, რომ 2018 წელს მაგალითად, როდესაც დავიწყეთ საწყის ეტაპზე ახალციხე მხოლოდ 50,000-ის გამოყოფა მოახერხა, ასევე ქუთაისმაც და ბათუმში იყო მხოლოდ 120,000-ის. ამაგიეროდ მომდევნო წელს ახალციხის თვითმმართველობამ დაინახა რა ასე ვთქვათ სარგებელი აქედან და ინტერესი დაინახა მოსახლეობის, თანხა გახდა 250,000, ბათუმში 900,000, ქუთაისში კი 150,000. სამწუხაროდ ეს მზარდი ტენდენცია კოვიდის გამო წელს ვერ შენარჩუნდა ბათუმის გარდა და ვიმედოვნებ, რომ მომავალ წელს ასე ვთქვათ ჩავდგებით, ჩადგება ქვეყანა კალაპოტში და შესაძლებელი იქნება, მაგრამ აუცილებლად აღსანიშნავია. Და ბოლოს აუცილებლად ვიტყოდი კიდევ იმას, რომ ჩვენი პროექტის დახმარებით ჩვენ შევძელით და ასევე დავიწყეთ ორი ახალი პროექტი, პირველად ვანჩხუთისა და ამბროლაურის მუნიციპალიტეტში და მაგალითად ამბროლაურის მუნიციპალიტეტმა იმდენად დიდი იყო მზაობა მერიის მხრიდან, რომ 70,000 ლარი გამოყო, რაც დამეთანხმებით, რომ ამბროლაურის ბიუჯეტის გათვალისწინებით საკმაოდ მაღალი თანხაა და ხოლო ლანჩხუთმა 50,000. ჩვენ შევეცდებით სამომავლოდ, რომ დახმარება კვლავ გაუწიოთ ჩვენს პარტნიორ მუნიციპალიტეტებს და გარდა ამისა გავზარდოთ მათი რიცხვი, ვინაიდან მიგვაჩნია, რომ მონაწილეობითი ბიუჯეტი არის ის ინსტრუმენტი, რომელიც თუ სწორად დაიგეგმება და გაკეთდება, შედეგის მომტანია. ამიტომ დიდი მადლობა. შეიძლება ერთ სიტყვი თინიკო თქვენს ნებართვით? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის ეს
კონების გადაცების პრობლემა ერთი და ასევე არანაკლებ მნიშვნელოვანი არის რომ ცოტა უფრო დაჩქარებულად და რა თქმა უნდა გააზრებულად მაგრამ დაჩქარებულადაც მოხდეს ფისკალური დეცენტრალიზაციაც. აი ერთი ესეთი კონკრეტული მაგალითი მინდა გითხრათ ჩვახევის მუნიციპალიტეტის ერთ-ერთ სოფელში იყო სამოქალაქო საბჭოების მიერ სწორედ წარდგენილი რამდენიმე პროექტი, იყო გარეგანათების პროექტი, რომელიც დაფინანსდა ადგილობრივი ბიუჯეტიდან, იყო მეორე პროექტი ახალგზასთან და გზის რემონტთან დაკავშირებით და ამავე თემში იყო ორ სოფელს ჰქონდა სურვილი, რომ გაკეთებულიყო ერთობლივი ფეხბურთის მოედანი და ამისათვის ბუნებრივია მუნიციპალიტეტმა მოამზადა პროექტი, მაგრამ კაპიტალური განახარჯები უნდა გაეღო აჭარის ეკონომიკისა და ფინანსთა სამინისტროს და მან ამას 50,000 ლარზე უთხრა უარი. Ну გასაგებია რომ ეს უარი უთხრა, იმიტომ რომ თავად აჭარის სამინისტრომ აი სწორედ იმ პერიოდში როდესაც სოფლის დახმარების პროგრამა შეჩერდა და ძირითადად კაპიტალურ დანახარჯებთან დაკავშირებით უკვე სამინისტრო ანაწილებდა თანხებს. რა თქმა უნდა, კარგი იქნებოდა რომ კაპიტალური დანახარჯების წილი არ შემცირებულიყო წლებთან წლების მიხედვით, თუ 2018 წელს იყო 25 მილიონი, 2019-ში უკვე იყო სადღაც 12 მილიონი და ამ 12 მილიონიდან 7 მილიონი ნახევარი იქნა თვისებული და აქედან 4 მილიონი ნახევარი მხოლოდ ბათუმში. ანუ არა ეფექტური არის ასეთი ხარჯვა ფინანსების, იმიტომ რომ რაც უფრო ცენტრალიზებულია ეს ფისკალური სახსრები, რა თქმა უნდა, სხვა ხედვა აქვს როგორც ავტონომიური რესპუბლიკის, ისევე საერთოდ ქვეყნის მთავრობას, მთავრობებს, აი ამ ფულის ხარჯვასთან დაკავშირებით და თუ არ მოხდა რეალური დეცენტრალიზება და თუ არ გადანაწილდა ეს სახსრები ისევე როგორც ქონებაზე საუბრობდით ადგილობრივი თვითმმართველობის ხელში, მაშინ ჩვენ მივიღებთ აი ასეთ პროცესს, როდესაც მოქალაქეებს აქვთ აქტიურობის სურვილიც, ჟინიც, პროექტებსაც ამზადებენ და ხედავენ რომ თვითმმართველობა თითქოს და არის მზად ამისთვის, მაგრამ მას უკვე ზემდგომი არასწორი ტერმინი ამ შემთხვევაში უკაცრავად, ცენტრალური ან ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობები ვერ უბამენ მხარს, ან უფრო სწორი იქნება თუ ვიტყვით რომ არ უბამენ მხარს, იმიტომ რომ გარკვეულწილად ეს შეუწყობს ხელს სწორედაც ადგილობრივი დემოკრატიის განვითარებას და ხელშეუწყობს სწორედაც ძლიერი სამოქალაქო ინიციატივების დას ადგილებზე. თუ ეს იქნება პოლიტიკური ნება, მაშინ ბუნებრივია ცენტრალურ ხელისუფლებას გაუადვილდება ამ ქონების პრობლემის გადაწყვეტას და ფისკალური დეცენტრალიზაციის პრობლემის მოგვარებას. ეს არ არის თემა, რომელიც დიდხანს უნდა ვწელოთ. ჩვენ წლებია უკვე ამაზე ვსაუბრობთ, ხომ? შეიძლება ითქვას ათწლეულებიცა, რაც პირველად თვითმმართველობის შესახებ კანონმდებლობა შეიქმნა საქართველოში, მას შემდეგ ამაზე მიდის საუბარი. და ჩვენ მაინც აი ამ წრებრუნვაზე ვართ, იმიტომ რომ ვიღაცას რაღაც არეთქობა და ამას არ არის საკითხი, ასე არის ბევრად უფრო მარტივად გადასაწყვეტი და ეს პოლიტიკური ნება უნდა წამოვიდეს ახლა შემხვედრ მოძრაობაზე, სწორედაც აი ამ სამოქალაქო ინიციატივებისგან. მადლობა. დიდი მადლობა, ვინმე სხვა უნდა დამატება, ჩვენ ძალიან და თუ შეიძლება. ისმენ ბატონო დასო. Მადლობა. Მოკლედ, ну, абсолютно ვეთანხმები იმ პროცესს, რომ როდესაც ამ მოაწყობილ პროცესებს მეტი შესაძლებლობა და მეტი რესურსი და მექანიზმი აქვს თვითმმართველობას, ну, ეს უფრო კარგია და კარგ შედეგებსაც დებს და უკვე მოსახლეობასაც უჩენს აბსოლუტურად მეტ мотиваციას. Ну, რუსთავის მაგალითს მოვიყვანთ, ახლა ამაზე თქვა კიდევაც ამ მოაწყობილ ბიუჯეტირებაზე, რუსთავში წელს ფინანსთა ასოციაციის და ჯეიზეთის დახმარებით მოაწყობილ ბიუჯეტირების უკვე
დანერგვა დაიწყო, იყო კონკურსი, წლის ბოლოს ეს ოქტომბერ-ნოემბერში მიმდინარეობდა ეს პროცესი და დაახლოებით მომავალი წლის ბიუჯეტში 1 მილიონი ლარი გაწერილია ემაზე იმ პროექტებზე, რომელიც მოქალაქეებმა შემოგთავაზეს და რაც მოქალაქეებმა შეიტანეს უკვე ბიუჯეტში. ანუ რატო ამბობ ამას, როდესაც ადგილობრივ თვითმმართველობას გააჩნია რესურსის და გააჩნია ეფექტური მექანიზმიც, რომ ეს პროცესი დააორგანიზოს კარგად, იმაზე საუბარი, რომ ხალხს ამაში მონაწილეობა არ უნდა, უკვე აღარ ხდება საჭირო და რეალურად გვაქვს 1 მილიონის ღირებულების პროექტები დაფინანსება, თუმცა შემოზღუდ მეტი შემოვიდა, იმიტომ რომ კონკურსი იყო, ეგ რაღაცა მე არ ვიცი, არ ვიყავი ჩართული პირადად ამ პროცესში, ეს მე რეაკეთება და ქაური საფინანსო სამსახური, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ის, რომ აქტიურობა იყო, როცა მოქალაქეებმა რეალურად დაინახეს, რომ შეიძლება თვითონ მიიღონ მონაწილეობა ბიუჯეტის ნაწილის დაეგმარებაში, ну амиси уакопар შეიძლება ეს მაჩვენებელი საკმაოდ კარგი იყო რუსთავში. ო ერთი ძანადებით რომ დაუმატო ყველგან, ახლა ბატონო რეზონანსი ყველგან, ყველგან იგივე ხდება, თუ თახა არის საკმარესი ოდნავ მაინც, ანუ ადამიანები შეიძლება ორი პრობლემის გადაჭრა შეიძლება და თუ სწორად დაყარებული თანამდებობაზე ადლაპარაკია, სხვათა შორის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა მონაწილეობით ბიუჯეტის ღირების დროსაც და ნებისმიერ სხვა პროგრამების განხორციელების დროს არის ის, რომ მერია ხელისუფლება, ადგილობრივი ხელისუფლება ვერ ახერხებს სწორი კომუნიკაციის დამყარებას მოსახლეობასთან, ანუ მათ აქვთ აი ამ კომუნიკაციების სტრატეგიები ხაერზე არის დაწერილი, ხშირ შემთხვევაში ანუ რაღაცა კონკრეტულ საკითხებს, ბევრ ძალიან კონკრეტულ საკითხს არ ითვალისწინებს და ეს კომუნიკაციის პრობლემა რჩება ხოლმე ძალიან ხშირად პროექტების ცუდად განხორციელების მიზეზი არის ის, რომ ვერ ახერხებს მერია კომუნიკაციის დამყარებას. და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს სამოქალაქო აქტივისტები, რომლებიც პროექტების სამდგენები არიან, რუსთავში ვიცი, რომ ასე აკეთებენ, ქედაშიც ასე გააკეთებ და ბევრგან ასე აკეთებენ და ყველგან ესამართლებს. ვინც არის წარმოგენი პროექტის, ის უნდა მონაწილეობდეს მერე აი ამ კომუნიკაციაში მოსახლეობას და იმან უნდა აუხსნას თავისიანს, ასე ვთქვათ, თავის თანამოქალაქეს, რატომ არის ეს პროექტი კარგი. ამ შემთხვევაში დამაჯერებლობა არის მეტი და ნუ ეს პრობლემა ის, რომ მუნიციპალიტეტებმა, ხშირ შემთხვევაში მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობამ არ იცის კომუნიკაცია როგორ აწარმოოს მოსახლეობაში, ახლა ამას ყოველდღე ვხდებით ჩვენ, ეს არამარტო მუნიციპალიტეტებს, არამედ ზოგადად ხელისუფლების პრობლემა არის ხშირ შემთხვევაში, როდესაც უკავშირი ფაქტორად არ არის მოსახლეობასთან და მხოლოდ რაღაცა ზევიდან ეუბნებიან ადამიანებს, რომ აი ჩვენ ეს გადავწყვიტეთ და ამას ვაკეთებთ, მაგრამ ისე რომ მოსახლეობა ჩართონ ამ პროცესში, ნუ ამას ჯერჯერობით ძალიან ცოტა მუნიციპალიტეტი ახერხებს, თუმცა სადაც გამოდის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ყველგან მოსახლეობა საკმაოდ აქტიური არის ამ პროცესში, თუ კი მიმართავდა, თუ კი რეალურად ჩართავდა მოსახლეობა ამას ინიშნის არაკეთებს, რომ მე თქვა, რომ აი ჩართულობის არაკეთებულია და ეს არის სრული მითი იმის თაობაზე, რომ საქართველოში მოსახლეობა არ აინტერესებს არჩევნებიდან არჩევნებამდე არაფერი, თურმე და მხოლოდ არჩევნებზე მიდის და მაშინ აძლევს მას, არ არის ესას ყველანაირი გამოსვლა ბოლოსლებისა, აი აქ ვინცხედავთ იმ ხალხის განსაკუთრებით, მეგონი ამას ადასტურებს. სოფლის განვითარების პროგრამა იგივე იყო კარგი მაგალითი მაგის, ხო, როდესაც ადამიანმა იცის, რომ რაღაცისთვის მიდის კონკრეტულად, უკვე მოტივაცია რა თქმა უნდა მეტია. და ძალიან დაგვაზიანა აი ამ სოფლის განვითარების პროგრამის გაუქმებამ, ორი წელი გაუქმებული რო იყო, ძალიან დაეცა მოსახლეობის ჩართულობა ამ დროს და ძალიან დიდი ნიჰილიზმი დაინერგა მაშინ კაჭრა მოსახლეობაში აი ამ პროგრამის გაუქმებამ, დიდი შეცდომა იყო. Ну, მადლობა ღმერთს, რომ დაგვიბრუნეს ეს პროგრამა და იმედია, რომ ძალიან ეფექტიურია. ორ-ორი წუთი თუ რამე გაქვთ სათქმელი და რომ დავასრულოთ, იმიტომ რომ მართლა ძალიან გადავაცილეთ დროს. შეიძლება, ძალიან მოკლედ დავამატებ.
დავამატებ მარიკამ კარგად ისაუბრეს ადგილობრივი თვითმმართველობის და იგივე ცენტრალური ხელისუფლების როლზე, როგორ შეიძლება რომ გაუმჯობესდეს მონაწილეობის მექანიზმი, მაგრამ ამავე დროს ძალიან მნიშვნელოვანია, მე ვფიქრობ, მეორე მხარეც სამოქალაქო საზოგადოების, იგივე ადგილობრივი მოსახლეობის გაძლიერება და სწორედ იგივე USAID-ის ღია საზოგადოება საქართველოს მხარდაჭერით არაერთი ესეთი სამოქალაქო აქტივიზმი, სამოქალაქო ინიციატივის მხარდაჭერა, სამოქალაქო საინიციატივო ჯგუფების მხარდაჭერით მოხდა შესაძლებელი, რომ ეს ჩართულობის მექანიზმები გაუმჯობესებულიყო და იგივე დღესდღეობით იგი მონაწილეობით ბიუჯეტირება იქნება თუ ურბანული საკითხების წამოწევა, სწორედ ესეთი მხარდაჭერის გზით არის შესაძლებელი დღეს, რომ ვიყოთ, გავაგონოთ ჩვენი ხმა საზოგადოებას და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს. იგივე მედია ორგანიზაციების როლი არის ძალიან მაღალი ამ პროცესში, რომ იყოს ჩართული და ინფორმირებულობის კომპონენტი და მონიტორინგის კომპონენტი გაიზარდოს. და კიდევ ერთხელ აღნიშნავ, რომ ეს არის მრავალხმრივი პროცესი, როგორც ხელისუფლება არის, ეს რა თქმა უნდა, ვალდებული, რომ შექმნას პლატფორმა მონაწილეობის, ამავე დროს ჩვენი აქტიურობა და ჩვენი ძლიერი პოზიციონირება არის საჭირო იმისთვის, რომ ეს ჩვენი, ესე რა თქმა უნდა, პოზიციები იქნას ასახული თვითონ მართლობის ამა თუ იმ პროგრამაში. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენც გავაგრძელოთ ეს, ესე რა თქვა, საქმიანობა. მადლობა. შენც მადლობა, დიდი ნაჩია. ხო, თუმცა აქ ერთი პრობლემა არის ხოლმე. აი, ეს ჯგუფები ძირთადად აქტივისტები არიან და არ არის ჩამოყალიბებული ორგანიზაცია, როგორც წესი იქნებიან ეს მწვანეები თუ ურბანულ საკითხებზე მომშავე ადამიანები და მათ ძალიან უჭირთ ხელისუფლებასთან კომუნიკაცია. და ისინი აწყდებიან, ასე ვთქვათ, რაღაცა ყრუკეტელს. მე ვფიქრობ, რომ რაღაცა მომენტის შემდეგ ეს აქტივიზმი შეიძლება მათთვის დამღლელი აღმოჩნდეს. ეხლა შენ ბათუმის მაგალითზე იცი ხო, რამდენი რამე გიკეთებია. და არ მოხდეს ისე, რომ ეს აქტივიზმი ისე გაიფანტოს და დავკარგოთ ყველაფერი, რომ არც არაფერი არ შემოგჩეს რა აქიდან. ამიტომ მაინც ჩვენ ვცდილობთ ხოლმე, რომ უფრო ჩამოყალიბებულ ორგანიზაციებს დავეხმაროთ, რომელიც უფრო წელში გამართულია, თუმცა რა თქმა უნდა, იცი შენ რამდენი პროექტი ამ აქტივიზმის დაფინანსებული წელს, მაგრამ ჩვენ თვითონ არ ვართ ხოლმე მყარად რა. ეგ პრობლემა არის. კარგი, ვინმე სხვა არ უნდა რამის დამატება? არაფერი, მადლობეთ, შეიძლება რომ უთხრა ჩვენს პარტნიორებს CSI-ს, რომელიც ბათუმში ერთად მუშაობს. ამ მიმართულებით IRC-ის ინოვაციის და რეფორმების ცენტრი გვეხმარება ლანჩხუთის მუნიციპალიტეტში, ჯეპრა გვეხმარება ქუთაისის მუნიციპალიტეტში და CBI ფინანსის და ასოციაციასთან ერთად გვეხმარება ახალციხესა და ამბროლაურში. ისინი რომ არა, ალბათ წარმოუდგენელი იქნებოდა რაიმე შედეგის მიღწევა და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მათ შექმნეს ყველა ის ინსტრუმენტი, რომ გადააბარონ ადგილობრივ ხელისუფლებას ნელ-ნელა, ასე ვთქვათ, როგორ უნდა ჩატარდეს მონაწილეობითი ბიუჯეტი გამართულად უკვე და წარმატებულად. დიდი მადლობა წონდელი შეხვედრისთვის.